ხოლია რომ აი გარწმევა ყველაზე ძვირფას უკავ აი დაუჯერებელია რომ არ შემიძლია რომ მე ამ ვერსიას არ გამოვრიცხავ რომ ეს როლეს ნიკოს ნიჭს ეს დანაშაული აუცილებლად გადაკვალიფიცირდება როგორც შეკვეთილი მკვლელობა და აი მაშინ როდესაც მეც გადავინაცვლებ მინდა რომ პირნათლად შევხვდე ნიკოს და ალბათ ის მაძლიერებს Узнал меня или нет? Нет. Очень хуй ты начальство не узнаешь, блядь. Заместитель министра внутренних дел. Так, так тебе понятно? Проблем, я же проверяю винкоды. Ахла, в отвале Ереб Гогилашвили зуэл гуэрц одноклассники бзе. Тим периодчи родесац русет чицхов робда. Залиян беури поту акс гаму кэхне були. Валу эбтан эртад. Исро валу эбист хлобели и хода миси партнеры с Нобели партия. Убедуре ба искеры русет из Мокалаки. Исро мало, са эсари убедуре. Эсарис истории ули шестац леблоба да и кого на Абхазети да сам хретосети. Ик русули джари ардар чапуэлага иванес. ადამიანები, რომლებიც აქ არიან რადიკალურ ოპოზიციაში, იქ არიან ხელისუფლებაში, შესაბამისად არის კოორდინაციის უმაღლესი ხარისხი. უკვე მერამდენე კვირა ცდილობენ, რომ საქართველო ჩააბან ომში და ამას დაარქვის მეორე ფრონტი. არანაირი მეორე ფრონტი, არანაირი მეორე ომი საქართველოში არ იქნება. ჩვეულებრივი საუბარი ვითარება, მათ თქმა უნდა ჰიბრიდულ ომზეა საუბარი. აი ამ ყველაფერში მონაწილეობენ არა მარტო ზოგიერთი ვითომ პოლიტიკოსი, არამედ საკმაოდ ყუათიანად დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციები. დარწმუნებული ვარ, ნაციონალური მოძრაობა და მათი ლიდერები მათი თვალით დანახულ რეალობის შესახებ ყოველდღურად აწვდიან უკრაინელებს ინფორმაციას. მამა ჩემი ზახელი სევერიან კაბუკაშვილი 30 წლის ასაკში ვიბოვე იდენტობა. მანამდე არც გერმანელი ვიყავი, არც ქართველი და არც ევროპელი. მამა არაფერს ყვებოდა. რომ დაიწყო, შემდეგ უკვე ვეღარ ჩერდებოდა. გვიყვებოდა, როგორი იყო ცხოვრება საქართველოში. აღწერდა სოფელ ილემს. როგორი წურებოდა ღვინო ყველა ოჯახში. ბედნიერი ვარ, რომ ასეთი мама მყავდა. დიდებული კაცი. პირდაპირ ეთერშია იმედის კვირა. ირაკლი ჩიხლაძესთან ერთად. Საღამოში დაბისა შევაჯამოთ საინფორმაციო კვირა. უკრაინაში ომი გრძელდება, საქართველოში კი მშვიდობის უნდა გვეშინოდეს. სამწუხაროდ პრეზიდენტ ზელენსკის ადმინისტრაციის ცალკეული წევრები უკვე პირდაპირ შეურაცხყოფაზე გადმოვიდნენ და მათი აზრით საქართველოს ხელისუფლების ნამუსი აგდებას ცდილობენ. ყურცკვიტები ასე მოიხსენია ქვეყნის ხელისუფლება უკრაინის პრეზიდენტის მრჩეველმა ალექსეი არისტოვიჩმა. ეს ქვეყნის სირცხვილია შეურაცხყოფა. Sumțire milioni mokalaki sarchevanis pekhvesh gatevla, tumtsa ჯერ არ რომ მართველი პარტიის პოლიტიკის კატეგორიული მოწინააღმდეგებიც კი აღიქვამდა ამას შეურაცხყოფად და არა ნორმალურ საქციელად. ქვეყანას, რომელიც ოკუპაციის პირობებში ცდილობს მშვიდობის შენარჩუნებას, ომში მყოფი ქვეყნის ზოგიერთი მაღალჩინოსნის ჯიოსანი ეუბნება, რომ სისხლში შეეხიდოს მეორე ფრონტი გახსნას. მისი მოქალაქეები შეეწირონ რუსულ ჭურვებს, რომ მათ ცოტა შეღავათი იგრძნონ. Фактия დაუჯერებლის დაჯერება გვიწევს. შორენა ხუჩია სპეცრეპორტაჟი და პასუხი ბატონ არესტოვიჩს. ქართველო ძმებო, დღეს უკრაინაში ძალიან ცხელა. თქვენ კარგად იცით. ჩვენ კი ქართველებს უნიკალური შანსი გვაქვს იმისათვის, რომ დავიბრუნოთ ჩვენი მიწა-წყალი. ჩვენი კუთხეები აფხაზეთი და სამაჩაბლო ეს ტექსტი სახიფათო მოწოდებით სრულდება შევიჭრათ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ანუ წამოვიწყოთ ომი საქართველოში ვიდეო YouTube-ზე უკრაინაში ომის დაწყებიდან რამდენიმე დღეში 4 მარტს აიტვირთა არ უცით ვინ გადაიღო და ვინ გადაიხადა ფული მის გავრცელებაში თუმცა ფაქტია რომ ეს იყო ჩვენ ქვეყანაში მეორე ფრონტის გახსნის მცდელობის დასაწყისი ზუსტად ამ პერიოდში ცხინვალსა და აფხაზეთში გასეირნებისკენ მოგვიწოდა რადის დეპუტატმა გონჩარენკო საქმე გვაქვს კოორდინირებულ ძალისხმევასთან გარკვეული ძალები უკვე მერამდენე კვირა ცდილობენ რომ საქართველო ჩააბან ომში და ამას დაარქვის მეორე ფრონტი. ეს განცხადებები აგრესიულია, აღარ კიდე უფრო აგრესიული გახდება. ვინაიდან ქვეყნის შიგნით ამ კოორდინირებულ ძალისხმევას ხარს უჭერს და მამოძრავებელი ძალა ამ ყველაფრის ნაციონალური მოძრაობა და სამწუხაროდ უკრაინაში უკრაინის ხელისუფლების სხვადასხვა წარმომადგენელიც ამ ძალისხმევაში ჩამული აღმოჩნდა.
am zălis nevis miznebze, da, autorebze, საქართველოს ხელისუფლებამ საუბარი დიდი ხნით ადრე დაიწყო. Თქვა, რომ საქართველოს ომში ჩართვის მცდელობებს ხედავენ და ამ გეგმის ნაწილი იყო სააკაშვილის საქართველოში ჩამოსვლაც. Amase ego katla, rom saakashvilis chamoslit kide upro damzindeboda saarchono vitareba usholot archonebis dges aereoda vitareba sabolo jamshi qolopres mizani iqo ratkonda khelisuflebis svileba khelisuflebis gadatrialeba da mis shemdeg zalyan martivat chaertveboda omis partia uke khelisuflebashi mqopi bunebrivia im samkhedro konfliktshi romelis dges aris ukrainashi gachagebulis kho scenari საქართველოში მეორე ფრონტის გახსნის მოწოდებები ბოლო დროს კიდევ უფრო გახშირდა და უკრაინის უშიშროების საბჭოს მდივნის შემდეგ პრეზიდენტის ოფისის ხელმძღვანელის მრჩეველიც გააქტიურდა. არესტოვიჩმა ბოლო კვირის განმავლობაში საქართველო ყველა ვრცელ ინტერვიუში ახსენა და ყველა მისი განცხადება სწორედ ამ თემას ეხებოდა. Ეს არის ისტორიული შესაძლებლობა დაიკავონ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი. Იქ რუსული ჯარი არ დარჩა, ყველა გაიყვანეს. Მეორე, მთელი მსოფლიოს და უკრაინის მხარდაჭერას მიიღებდნენ. Ამას არა მხოლოდ არაკეთებენ, არამედ დამატებით ისინი ცდილობენ გაამართლონ რუსეთის პოზიციები და ქმედებები. Იმის რომ იმედები გაუწბილე ყველა ვითომ მეგობარს, რომელსაც უნდათ ომი, ჩემს ქვეყანაში, თქვენს ქვეყანაში. Da, ჩვენი ხალხის მოკვლა და გაუბედურება და განადგურება ქვეყნის. Მე ვპირდები მათ, რომ ყოველთვის გაუწყვილებ იმედებს. Არანაირი მეორე ფრონტი, არანაირი მეორე ომი საქართველოში არ იქნება. თქვა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და მორიგმა შეურაცხყოფამაც არ დააყოვნა არესტოვიჩისგან. Ამავე კვირაში სხვა ინტერვიუში არესტოვიჩის გულისწყრომის მიზეზი უფრო ნათლად გამოჩნდა, როცა თქვა, რა არ მოსწონს საქართველოს ხელისუფლებაში. Არ არიან ომის ადამიანები, ამ მოდელში კი გამოდის, რომ მათთან ეს ომი პირველებმა უნდა დაიწყონ და ვის წინააღმდეგ. Ამიტომ კი ისინი ნამდვილად არ არიან ის ადამიანები. Და როცა ეკითხებიან, შეეძლო თუ არა ეს გაეკეთებინა სააკაშვილს, არესტოვიჩი პასუხობს. სააკაშვილს შეეძლო ამის გაკეთება. Ამ შემთხვევაში ომის ხალხი მართლაც თითქოს კომპლიმენტად იყო ნათქვამი და დაგვიწუნეს ის, რომ ჩვენ ეს თვისება არ გაგვაჩნია. Ჩვენ კი ფიქრობთ, რომ ეს პირიქით დღევანდელობაში საქართველოში არ იყო ომის ადამიანი და არ გინდოდეს საკუთარ ქვეყანაში სისხლის ღრა არის, სწორედ ეს არის კომპლიმენტი. საქართველოს ვიცე-პრემიერი ინტერვიუში ამბობს, რომ ჩვენი ქვეყანა დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდანვე რუსეთისთვის პირველ ფრონტად გადაიქცა და ომის ფასიც კარგად ვიცით. დღევანდელი ხელისუფლება კი ყველაფერს აკეთებს, რომ ქვეყანამ ეს კიდევ ერთხელ არ გამოსცადოს. ალბათ არ ეწყინებათ თუ ვიტყვი, რომ ჩვენ ეს ყველაფერი გავლილი გვაქვს. Და ჩვენთვის ეს ყველაფერი აღტკინება, თითქოს ერთმანეთისთვის ვაჟკაცობის მტკიცება. Გავლილი გვაქვს ეს მოვიხადეთ. როგორც ჩანს, უკრაინის ხელისუფლებაში ზოგიერთი ადამიანი ახლა გადის ამ ეტაპს თავისი განვითარების. Ჩვენ ეს უკვე გავიარეთ ბევრი წლის წინ. ზეწოლა უკრაინიდან და ზეწოლა ოპოზიციის მხრიდან, რომ ახლა საქართველოში მეორე ფრონტი გაიხსნას. სცენარს, რომელზეც მართველი გუნდი საუბრობს, შეიძლება ითქვას თავად სააკაშვილი ადასტურებს თავისი ქმედებებით. როცა ჩვენ ქვეყანაში ომის დაწყებაზე უკრაინიდან ჯერ კიდევ ირიბი მოწოდებები კეთდებოდა, საქართველოდან რიტორიკის გაძლიერება სააკაშვილმა გადაწყვიტა. მაგალითად, 25 მარტს ფეისბუქზე წერს, რომ ახლა დროა ძალიან ხმამაღლა მოვითხოვოთ საქართველოს სრული დეოკუპაცია, თორემ სირცხვილია, რომ ამაზე სხვები უფრო ხმამაღლა საუბრობენო. Პირველებში მთავარი პრობლემა არის ის, რომ ეს ადამიანები, რომლებიც აქ არიან რადიკალურ ოპოზიციაში, იქ არიან ხელისუფლებაში, შესაბამისად არის კოორდინაციის უმაღლესი ხარისხი. და აქედან გამომდინარე გასაკვირი არ არის, რომ მაღალ დონეზეც კეთდება განცხადებები, რომელთა მიზანია საქართველოს ჩათრევა იმ ომში, რომელიც დღეს უკრაინაშია გაჩაღებული. ვითარებაში, როდესაც უკრაინაში ყოველი მესამე ადამიანი აღარ ცხოვრობს თავის საცხოვრებელ ადგილზე, ძალიან ადვილი შესაფასებელია ეს, თუ რამდენია ვითარება. ეკონომიკური ვარდნა 45%, ეს არის სრული ეკონომიკური კატასტროფა და მთლიანად დამძიმებული, ასე ვთქვათ, ვითარება პოლიტიკური თვალსაზრისით. Ეს არის ის შედეგები, რაც გვინდა ჩვენ საქართველოსთვის ავიცილოთ, ბუნებრივია თავიდან. და კითხვა, რომელიც სავარაუდოდ ამ დღეებში ბევრს გაუჩნდა. Რატომ ცდილობს ასე დაჟინებით ომში მყოფი უკრაინელი პოლიტიკოსების ნაწილი საქართველოს მეორე ფრონტად გადაქცევას?
Arvesi, ai ძალიან ვიწრო თუ გადავხედავთ და შევხედავთ იმას, რომ აი უკრაინის გადასახედიდან როგორ ჩანს, რა თქმა უნდა, თუ კი წნეხი ოდნავ მაინც სხვაგან გადავა, ეს შესაძლოა ამან რაღაც შვება მისცეს უკრაინას, მაგრამ მე ამას არ დავეთანხმებოდი და ეხლა გეტყვით რატო. Bagur Kvashilova, რომელიც ხელისუფლების მიმართ ხშირად კრიტიკულია და ამბობს, რომ უკრაინასთან მიმართებით შეგვიძლია უფრო მკაფი ოპოზიციის დაფიქსირება, ახლა ასაბუტებს, რატომ არის მიუღებელი საქართველოს მიმართ მოწოდებები მეორე ფრონტთან დაკავშირებით. Იმიტომ რომ დღეს უკრაინის ძლიერება და მისი წარმატებები მდგომარეობს პირველეს ყოვლისა არა იმაში, რომ მას თქვათ უკრაინას რუსეთზე უკეთესი ჯარი ჰყავს, არა. Მდგომარეობს იმაში, რომ მის მხარეზეა სიმართლე. Მას დაესხნენ თავს და ის თავს იცავს. Ახლა წარმოიდგინეთ სიტუაცია, როდესაც საქართველო დაესხმება, ასე ვთქვათ, რუსეთის შეიარაღებულ ძალებს თავს, ხო, თუნდაც რაღაც გადმოსახედიდან, ხო? კი, ჩვენი ტერიტორია აფხაზეთი, ჩვენი ტერიტორია ცხინვალის რეგიონიც, მაგრამ იქ ხომ არის რუსეთის ძალები განლაგებული. ხომ გამოვა ისე, რომ თითქოს აი ჩვენ ვიწყებთ რაღაცას. Ისე რომ იქით ამ ხრიდან არ ყოფილა ესკალაცია. Აი აქ უკვე დაიკარგება ის მორალური უპირატესობა, რომელიც გააჩნია უკრაინას და მის გვერდით მდგომ საქართველოს. მოწოდება გავს პოლიტიკურ ავანტურას, მისი შესაძლო პოტენციური შედაგების გათვალისწინებთან ესეთ რეალობაში მსგავს მანამდის მოშენება გამოიწვიოს და ეწინააღმდეგება საქართველოს გაცხადებულ პოლიტიკას ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში. საქართველოს ვალდებულება აქვს აღებული, რომ ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნება მხოლოდ მშვიდობიანი გზით მოხდება და მეორე ფრონტზე საუბარი პირდაპირ ამ მიზანს ეწინააღმდეგება. ომი, ეს არის სახელმწიფოს ყოფნა არ ყოფნის საკითხი. აქედან გამომდინარე პოტენციური მნიშვნელობა ამ შედეგების შეიძლება იყოს დრამატული ქვეყნისათვის. Უნდა ყველას მოუწოდებ, რომ ძალიან ფრთხილად იყვნენ, როდესაც საუბარი მიდის ომის დაწყება არ დაწყებაზე, იმიტომ რომ ამას შეიძლება თავისი გარემო პირობები, თავისი ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ფაქტორი დადებითი, რომ სახელმწიფო მიიღოს ესეთი გადაწყვეტილება, როდესაც ეს მას სჭირდება და კიდევ ერთხელ ვიმბობ, ჩვენ შემთხვევაში ეს ეწინააღმდეგება ჩვენს პოლიტიკას, ჩვენს გაცხადებულ, ასე ვთქვათ, მოწოდებებს ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში. მართლ გუნჩი მტკიცე პირობას დებენ, რომ ამ ვალდებულებას არც ერთ შემთხვევაში არ დაარღვევენ, არც თავისი ინიციატივით და არც პროვოკაციის გზით და საქართველო კიდევ ერთხელ არ იქცევა ბრძოლის ველად. განცხადებები, რომლებიც კეთდება უკრაინაში, ხშირ შემთხვევაში შეურაცხმყოფელი ცალკეული პოლიტიკოსების მხრიდან ამ ყველაფრის უკან დგას ომის პარტიის ქართველი წევრები, გულისხმობ ნაციონალურ მოძრაობას. Aristovičis და სხვა უკრაინელი მაღალჩინოსნების ინფორმატორი, როგორც უკვე გითხარით, საქართველოდან ომის პარტია ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ომის დაწყების პირველივე დღიდან სხვისი ტრაგედიის ვიწრო პარტიული ინტერესებისთვის გამოყენებას ცდილობს. Paralelurat, მთელი ძალებით მუშაობს იმისთვის, რომ როგორმე მშვიდობას ომი და ქაოსი ჩაენაცვლოს. 1000 სიბინძურე შორის გადაწყვიტეს პოლიტიკიდან წასული ივანიშვილის სახელითაც დაეწყოთ მანიპულირება და ეძებენ ჩანაწერებს, კავშირებს კრემლთან, ბიზნესებს რუსეთში, შავ ხრელებს. მოკლედ, დიდ ისტერიკაში არიან, თუმცა ხელჩასაჭიც მაინც ვერ მიაკლეს. მიუხედავად იმისა, რომ ასეთის არსებობის შემთხვევაში რუსეთში კომპრომატების მოძება არ გაუჭირდებოდათ, მით უფრო სააკაშვილს, რომლის რუსული კავშირები ყველასთვის ცნობილია. მარიამ ოშხნელი წარმოგიდგენთ რეპორტაჟში გახმაურებულ ჩანაწერზე, რომლის ავთენტიკურობა ჯერ დადგენილი არ არის, მაგრამ რომც დადგინდეს, მაშინ სკანდალის ერთი მარცვალიც კი არ არის, არათუ ხორბლის რუსული მთები საქართველოში. ქართული ოსების მომხრე ხარ დღეს, რეგვენი ხარ პირდაპირ რუსი ხარ. რასო გრის საპროტესტო სიმსივობისათვის. ცენტრალური გამზირის გავსება, საკმარისი ხალხი ხელისუფლების შესაძლებლად, საყოველთაო დაუმორჩილებლობა. სამართლის ჩამოხშოშარებით. სააკაშვილის დავალების შესრულება ამ ადგილას ბევრჯერ სცადეს, მაგრამ ხალხი მათ გვერდით არ დადგა. მიზეზების ძიებაში იქამდე მივიდნენ, რომ ხავერდოვანი რევოლუციის მოწყობაში ტრენინგი დასჭირდათ.
აპრილის დასაწყისში პიტერ აკერმანი, ხავერდოვანი რევოლუციების პიარ ტექნოლოგი, სპეციალურად შერჩეულ ნაციონალური მოძრაობის ევროპული საქართველოს დროას, სტრატეგია აღმაშენებლის ლელოს ზურაბ ჯაფარიძის გირჩის ლიდერებს, მათ მიერ კონტროლირებადი მედია საშუალებების წარმომადგენლებსა და მესამე სექტორის ნაწილს ბაკურიანის ჰაერზე სამი დღის განმავლობაში ატრენინგებდა. აღდგომამ ჩაიარა და ორშაბათს მიღებული ცოდნის რეალიზებას შეუდგნენ. ბიძინა ივანიშვილის მორალური მხარდაჭერა და საეჭვო ბიზნეს გარიგება რუს ოლიგარქთან. უკანონო სატელეფონო ჩანაწერი, რომლის ავთენტიკურობა დადგენილი არ არის, კიბერკმარამ გამოაქვეყნა. ფაქტობრივად პარალელურ რეჟიმში გავიდა მთავარი არხის ეთერშიც. ორ ბიზნესმენს, ბიძინა ივანიშვილსა და ვლადიმერ ევტუშენკოს შორის საუბარი 10 მარტით თარიღდება. Борь, да, Володь, есть идея, которую я хотел бы, там Давид привезет, ну ты видел, Али, там. Да. Узденов, по поводу зерна, она интересна и тебе, и прочее. Но если ты это дело впишешь, я пойду на это дело. Окей, Давида позвони, да? Нет, он сидит, Али, передо мной, просто они с Давидом приедут туда. Окей, хорошо. მეორე ფარული აუდიო ჩანაწერი, რომლის ავთენტიკურობაც ასევე არ არის დადასტურებული, 12 მარტითაა დათარიღებული. საუბრიდან ირკვევა, რომ ბიძინა ივანიშვილი ევტუშენკოვის წარმომადგენელს ალი უზდენოვს არ შეხვდა და ევტუშენკოვი ივანიშვილს განმეორებით სწორედ ამიტომ ურეკავს. შინაარსი ამას კრიმინალური ვერ ექნება, როგორც უნდათ რომ წარმოაჩინონ. იგივე ბიძინა ივანიშვილის საუბარი რუს ბიზნესმენთან და საკმაოდ ცდილობიანი, მაგრამ გასტუმრება, ვთქვათ, გადამისამართება პრემიერზე. პრემიერის მხრიდან გადამისამართება ბიზნესმენთან სასაუბროთ, რომელიც საბოლოო ჯამში ვერც შედგა. უკანონო ჩანაწერებს გამოქვეყნებისთანავე გამოეხმაურა სააკაშვილის უკრაინული პარტიის ყოფილი წევრი და ამჟამად საპარლამენტო ფრაქცია ხალხის მსახურის თავმჯდომარე დავით არახამია. მოითხოვა სანქციები ივანიშვილისთვის. საჯაროდ დავდე პირობა, რომ ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებული შტატების ხელმძღვანელობას ამ საკითხზე მივმართავდი. დღეს რამდენიმე კონგრესმენი ყავდა, ასევე მუდმივ კონტაქტზე ვართ მათთან, რათა პერსონალური სანქციები დააწესონ ბიძინა ივანიშვილსა და მის მთელ აქტივებზე. ვიღაცასთან ტელეფონზე საუბრის გამო სანქციებს არავინ არ განიხილავს და არც არავის არ ემუქრება. ჩვენ აზრი ფარულ სატელეფონო ჩანაწერებზე და ქვეყანაში შექმნილ ვითარებაზე იმას ვკითხეთ, ვინც ვერც რადიკალების ტრენინგზე მოხვდა და არც ქართულ ოცნებას აკლებს კრიტიკას. იაგო ხვიჩია ამბობს, რომ ჩანაწერში ორი ნაცნობის საუბარი მოისმინა, თუმცა რადგან პრეტენზიები უკრაინული მხარისგან ისმის, ლაპარაკი და სიტუაციის გარკვევა აუცილებელია. დარწმუნებული ვარ, ნაციონალური მოძრაობა და მათი ლიდერები მათი თვალით დანახულ რეალობის შესახებ ყოველდღურად აწვდიან უკრაინელებს ინფორმაციას. დარწმუნებული ვარ, აკრიტიკებენ ქართულ ოცნებას. მაგრამ ამის გამო ეს ხო ასე ხდება სულ, ეს ხო ფაქტია, მოცემულობა და ამას შენ ვერაფერს ვერ უზამ. ხა შენ იმას, ვისაც ნაცები ელაპარაკებიან, იმას არ უნდა უთხარ, რომ შენ ბრმად გჯერა ნაცებს. შენ უნდა მიხვიდე და ელაპარაკო, შეხვდე, ბევრი დრო გაატარო, როგორც ხვები დადიან ისე, თუ ეს შენთვის მნიშვნელოვანია. ვიწრო პარტიული ინტერესები ყოველთვის უპირველესია ნაციონალური მოძრაობისთვის. ამ საზიანო კამპანიაში არასამთავრობო ორგანიზაციების ის ნაწილიც ჩაერთო, ვისი პოლიტიკური გემოვნება წარსულმა გამოკვეთა. ეკა გიგაური იმედის კვირის ზარებს არ პასუხობს, თუმცა მუდმივად იყენებს იმ ეთერს, სადაც მის აზრებს იწონებენ. სწორედ ეკა გიგაურის ორგანიზაციამ შექმნა მყისიერად ანგარიში, სადაც ბიძინა ივანიშვილის და მისი ნათესავების ქონებაზეა საუბარი. ჩვენ რომ გავიხსენოთ ეკა გიგაურის მიერ ასე ვთქვათ დადებული კვლევები და ამ ორგანიზაციის სურვილები თუნდაც არჩევნებთან მიმართებაში, უბრალოდ გავიხსენებთ იმას, რომ არ არსებული ფაქტებიდან გამომდინარე მე პირადობის მოწმობების ფაქტს გაგახსენებთ, მაგალითად თუნდაც წინა ერთ-ერთი არჩევნების დროს, როდესაც ასეთი მტკნარი ტყუილით ცდილობდნენ რეალურად ელექტორატზე ზეგავლენა მოეხდინათ და გაესაღებინათ თითქოს საქართველოსი არჩევნები გაყალბდა. სინამდვილეში ძალიან მალე დადგინდა, რომ ეს პირადობის მოწმობების სადღაც ნახვის თემა იყო სრული აბსურდი. გიგაურის კვლევები გამოჩნდა მიხაილო პოდოლიაკის ტვიტერზე. უკრაინის პრეზიდენტის მრჩეველი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოზე დაყრდნობით ასკვნის, რომ სანქციებზე უარის თქმის მიზეზი ივანიშვილის რუსული ბიზნესია. პოდოლიაკის განცხადება, როგორც ასეთი, ეს არ არის პიროვნული განცხადება, მისი პიროვნული პოზიცია.
ეს არის შემადგენელი ნაწილი იმ შეთქმულებისა საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ, რომელიც ჩამოაყალიბა როგორც კონსპირაციული გეგმა სააკაშვილის გარემოცვა. Ანუ ეს ერთ სისტემაში უნდა განვიხილოთ. Რუსეთი რომ ოკუპანტია და მტერი, ჩვენს ქვეყანაში მოქალაქეებმა ეს ყველაზე კარგად იციან. რასაც ამომრჩეველი ვერავის პატიობს იმ ქვეყნის ხელისუფლებასთან მეგობრობაა, რომელიც საქართველოს სუვერენიტეტს მუდმივად საფრთხეს უქმნის. ამიტომ პრორუსულობა მუხტისასაწევად გამოსადეგი თემაა. ოღონდ მაშინ მუშაობს, როცა არ იტყუები და ხელოვნურად არ ცდილობ პროტესტის გამოწვევას. Ბატონ არის აშიოთაში ამ ხელადებით. Rame danashaus konda adgili, rame moqda iseti tu ra razia saubari, razia gvaq saubari. Sakartvelos premier-ministrma chanazarebze vrtslat isaubra da medis qvela kitvas upasuxa. Tkva rom biznes ideit Ali Uzdanovi sakartveloshi namdvilat chamovida. Is biznesmeneb shekhvda da vizits aranairi gagrzeleba an shedegi ar khonia. Agnishnuli biznesmeni, rusi biznesmeni chamosuli qo sakartveloshi, romeli shekhvda David Khidashvilitan ertat, is David Khidashvilis moqsovit qo chamosuli. Რამდენიმე ბიზნეს წარმოადგენდეს. ეხლა მე მინდა მთავარი კითხვა დავუსვა აი ამ აჟიოტაჟის ავტორებს და ვითომ სკანდალის რაღაც გამოძიებებს. რაიმე გაგრძელება, რაიმე შედეგი დადგა. ევტუშენკოვი ამბობს. უკანონო ჩანაწერში ნახსენებია ბიზნესმენი დავით ხიდაშელი, რომელიც უზდენოს საქართველოში მასპინძლობდა. წერილობით განცხადებაში დავით ხიდაშელმა დეტალურად აღწერა, რა იყო რუსი ბიზნესმენების ინტერესი. პირველ რიგში აღნიშნა, რომ ალი უზდენოვი არის ბიზნესმენი და არანაირი კავშირი არ აქვს პოლიტიკასთან. მოგახსენებათ, საქართველოში ღვინის კონსორციუმის შექმნა დაიწყე და გეგმაში მაქვს ღვინის ექსპორტის მნიშვნელოვანი ზრდა. გარდა ამისა, ვამუშავებს შესაძლებლობას, რომ რუსეთში ღვინის რეალიზაციის შედეგად მიღებული თანხებით მოხდეს ხორბლის შემოტანა რუსეთიდან, ვინაიდან საქართველოში არის ხორბლის საჭიროება. ალი უზდენოვთან ერთად სწორედ ამასთან დაკავშირებით გამართეს შეხვედრები საქართველოში ბიზნეს სექტორთან, მეხორბლეებთან. ბიძინა ივანიშვილთან არანაირი შეხვედრა არ გამართულა. რაც შეეხება პრემიერთან შეხვედრას, ასეთი შეხვედრა არ შემდგარა. მე მქონდა კომუნიკაცია პრემიერ-მინისტრთან, თხოვე შეხვედრა, თუმცა პრემიერმა გადაგვამის ამართა ბიზნეს სექტორთან. აქვე განმარტავ, რომ ბიზნეს სექტორთან შეხვედრები რაიმე კონკრეტული შეთანხმებით და შედეგით არ დასრულებულა. საუბარი სანქცირებულ ბიზნესმენთან. რადიკალების ამ ჰედლაინის უკან ჩანაწერის თარიღია, როცა ევტუშენკოვი სანქცირებული არისო. ჩანაწერს მათთვის სასურველი შინაარსი არ აქვს, თუმცა თუ საკუთარ ინტერპრეტაციებს დაუმატებენ, ფიქრობენ, რომ შედეგი დადგება. ეს ზუსტად მაშინ ხდება, როცა საქართველოს ხელისუფლება ევროკავშირს შევსებულ კითხვას უგზავნის, იმისთვის, რომ ჩვენმა ქვეყანამ მიიღოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. დავით არახამია და პრეზიდენტ ზელენსკის უახლოესი გარემოცვა კიდევ ერთ სკანდალში გაიხვა. ქართული წარმოშობის ალექსანდრე გოგილაშვილის რუსული კავშირების გამო, რომელიც გარკვეული პერიოდი უკრაინის შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეც იყო. გოგილაშვილი ზელენსკის თანაშემწის მარია ლევჩენკოს მეუღლეა და მეგობრობს უკრაინის სამხედრო დაზვერვის ხელმძღვანელთან. კირილ ბუდანოვი დღემდე გოგილაშვილთან მის ძალიან ძვირადღირებულ ვილაში ცხოვრობს. უკრაინელი გამომძიებელი ჟურნალისტები ამბობენ, რომ მეუღლის დახმარებით გოგილაშვილს წვდომა ჰქონდა ინფორმაციაზე უშუალოდ პრეზიდენტ ზელენსკის ოფისიდან და სახელმწიფო საიდუმლოებზე სამხედრო დაზვერვის ხელმძღვანელთან მეგობრობითაც მიუწვდებოდა ხელი. ვარლამ წიკლაურის რეპორტაჟი ვნახოთ ალექსანდრე გოგილაშვილის რუსულ კავშირებზე და კავშირებზე ზელენსკის უახლოეს გარემოცვასთან. Я честно, можете приехать ко мне в главное управление? Вот с таким ебалом, как у меня, он один всего. Ну, теперь буду знать. А, ты теперь будешь знать. Теперь я рад с вами познакомиться. Три года уже за рад с вами познакомиться. Александре Гогилашвили, Украинис, Шинага Сакмета, министр Схопили Муадгиле. Эс видеомасала урятас 21 წლის 11 დეკემბერს არის გადაღებული. Ам дрос Гогилашвили, Украинис, Шинага Сакмета, министр Муадгилия. Узнал меня или нет? Нет. Очень хуй... Ты начальство не узнаешь, блядь. Заместитель министра внутренних дел. Так тебе понятно? Так без проблем, я уже проверяю ВИН-коды. Так что ты проверишь, что ты прыгаешь на капот, блядь? Чего я требую на капот? Ты что, блядь? Что тут тупой? Чего вы так общаетесь? Министрис Муадгиле полицейлебс Донецкий солки шесасвелтан дебари сагушаго посттан шеурацқопа сақенебс да физикур заладобасац ар эридеба.
გოგილაშვილი თანამშრომლებს მხოლოდ იმიტომ უპირისპირდება, რომ საკუთარ მოვალეობას ასრულებდნენ და გამშევ პუნქტზე დოკუმენტაციას ეთხოვენ. ამ სკანდალური ვიდეო ჩანაწერის შემდეგ გოგილაშვილი თანამდებობიდან გაათავისუფლეს. Похамски и вымогая, щоб його впізнавали, зробили його скандально відомим. Полициястан დაპირისპირების შემდეგ ალექსანდრე გოგილაშვილის საქმიანობით უკრაინელი გამომძიებელი ჟურნალისტები კიდევ ერთხელ დაინტერესდნენ და კიდევ არაერთი სკანდალური დეტალი გაასაჯაროვეს. მაშინ ითქვა, რომ მისი რუსული კავშირები საფრთხეს უქმნიდა უკრაინის ნაციონალურ უსაფრთხოებას. Ახლა ვათვალიერებ გოგილაშვილის ძველ გვერდს ოდნოკლასნიკებზე. ფოტოები 2011-2012 წლებში აქვს გამოქვეყნებული. ჩანს იმ პერიოდში, როდესაც რუსეთში ცხოვრობდა. Და თუ დააკვირდებით, ძალიან ბევრი ფოტო აქვს გამოქვეყნებული ვალუებთან ერთად, რომელიც 2011 წლიდან რუსეთის დუმის დეპუტატია ბლოკ ერთიანი რუსეთის სიით. გოგილაშვილმა ვალუების სპორტულ სკოლაში მუშაობის შესახებ ინფორმაცია დამალა. Николай Валуев იმ რუს კანონმდებლებს შორისაა, ვისაც პერსონალური სანქციები უკრაინის რადამ ჯერ 22 თებერვალს ეგრეთ წოდებული დონეცკისა და ლუგანსკის სახალხო რესპუბლიკების დამოუკიდებლობის აღიარების გამო დაუწესა. ის რო ვალუევის ხლობელი იყო და მისი პარტნიორი, ცნობილი ფაქტია. ვალუევი ძინა რუსეთის ერთ-ერთი წამყვანი ფიგურანტია და გარდა მაგისა ცნობილი იყო პოპულარიზაციით ყირიმის შემოერთების იდეით. ის იყო სევასტოპოლში მიტინგების ორგანიზატორი, გამომსვლელი მთავარი, საერთოდ ყირიმში ძალიან აქტიური იყო ამ ფსევდორეფერენდუმის ჟამს. Ну, პოპულარული მოკრივე იყო. უკრაინელი ჟურნალისტების ეჭვებს აძლიერებდა ისიც, რომ რუსეთში ცხოვრების პერიოდსა და რუსულ პასპორტს საქართველოში დაბადებული ალექსანდრე გოგილაშვილი საგულდაგულოდ მალავდა. Мені потрібен помічник. Су ორი თანაშემწე მყავს, მარია ლევჩენკო, რომელიც მანამდეც იყო ჩემი პროდიუსერი და თანაშემწე, და სერგეი შეფირი, ვისაც ვენდობი. И Сергей Шефір, якому я довіряю. Марія Левченко ვიზეც უკრაინის პრეზიდენტის აუბრობს გოგილაშვილის მეუღლეა. უკრაინული მედია წერდა, რომ სწორედ ეს იყო ერთადერთი ეგრეთ წოდებული დამსახურება, რის გამოც გოგილაშვილი შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილედ დაინიშნა, რადგან მას არც იურიდიული განათლება ჰქონდა და არც საჯარო სამსახურში მუშაობის რაიმე გამოცდილება. მისი რუსული კავშირებით უკრაინული მედია ჯერ კიდევ მაშინ დაინტერესდა, როდესაც გოგილაშვილი ამ პოსტზე უკრაინის პრეზიდენტის უახლოესი გარემოცვის წევრის დავით არახამიას წარდგინებით დაინიშნა. უბედურება ის კი არ არის რუსეთის მოქალაქე, ის რომ მალავს, აი ეს არის უბედურება. და ზოგიერთი აი უკრაინელი ჩინოვნიკი, გასაკუთრებით ქართული წარმომავლობის, ამით არის ცნობილი იგივე არახამია. უკრაინელმა გამომძიებელმა ჟურნალისტებმა გაარკვიეს ისიც, რომ უკრაინის შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე კიევთან ახლოს ფეშენებელურ ვილაში უკრაინის თავდაცვის სამინისტროს დაზვერვის მთავარი სამმართველოს უფროსთან კირილ ბუდანოვთან ერთად ცხოვრობს. სახლის მფლობელი კი ვიაჩესლავ სტრელკოვსკია, რომელიც ცოლთან ერთად პულის უკანონო გათეთრების ოპერაციებთანაა დაკავშირებული. კირილ ბუდანოვთან ერთ სახლში ცხოვრება გოგილაშვილმა თავადაც დაადასტურა. Кирилл Алексеевич это да, это мой друг. Кирилл Александрезе ჩემი მეგობარია. თუ ნებას მომცემთ აგიხსნათ, არც ერთი ადამიანი, რომელიც რამეს ამბობს კირილ ბუდანოვზე, მისი ფრჩხილი ზღირსადაც არ ღირს. Не стоит его нахтя. Ваше совместное проживание. თქვენი მეგობრობა, თქვენი ერთად ცხოვრება, შესაძლოა საფრთხეს უქმნიდეს ეროვნულ უსაფრთხოებას. განიხილავთ მასთან ისეთ საკითხებს, როგორიცაა თუნდაც რუსეთის შემოჭრა, საიდუმლო მასალებს. Секретная информация. Смотрите, вы мне задаёте вопрос, а обсуждаете ли вы? თქვენ მეკითხებით ისეთ რამეს. განიხილავთ საიდუმლო მასალებსო? Мне არ ვცხოვრობ კირილ ბუდანოვთან. კი, ერთ სახლში ვცხოვრობდით ორი ოჯახი. ევროპისკენ მივდივართ, მაგრამ არც სამწუხარო ვითარებაა. კირილ სახლში რემონტი აქვს და ის მე ჩემთან მოვიწვიე საცხოვრებლად ზაფხულის ბოლოს. სახლში, რომელსაც ვქირავ. დიახ, ჩვენ მეგობრობთ და გვაქვს ურთიერთობა. Да, мы общаемся. გოგილაშვილმა ეს კომენტარი უკრაინულ მედიას 2021 წლის დეკემბრის ბოლოს მისცა, უკრაინაში რუსეთის შეჭრამდე ზუსტად 2 თვით ადრე. მას შემდეგ, რაც შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის პოსტი დაატოვებინეს. იმის მიუხედავად, რომ შეეცადა კითხვებზე პასუხისთვის თავი შავი იუმორით აერიდებინა,
aman ver gaakartsqla ukraineli jurnalistebis ejobi, rom Gogilashvilis rusetis mokhalakeoba da samkhedro dazveruis khelmzvaneltan ertad ert sakhshi tskhovreba ukrainis eronuli ushishroebistvis dit saptkhes armoadges. Tumtsa ase ar fikrobs prezident Zelenskis megobari da parlamentshi misi fraktsiis khelmzvaneli. Ukrainel jurnalistebs kitkhvaze daiqsqeboda tu ara imis gamodzieba როგორ მოხდა ადამიანი რუსული პასპორტით ასეთ მაღალ თანამდებობაზე, დავით არახამიამ უპასუხა. გულწრფელად გითხრათ, მე ვერ ვხედავ დიდ საზოგადოებრივ მნიშვნელობას ამ პროცესისა. Იყო მინისტრის მოადგილე, ახლა აღარ არის. მივდივართ წინ. ჟურნალისტური გამოძიებიდან პირდაპირ ირკვევა, რომ დაზვერვის სამსახურის მომპოვებულ ინფორმაციებზე გოგილაშვილს თავისუფლად ჰქონდა წდომა. მეტიც, უკრაინელი გამომძიებელი ჟურნალისტები იმასაც ამბობენ, რომ მეუღლის დახმარებით მას წდომა ჰქონდა ინფორმაციებზე უშუალოდ ქვეყნის პრეზიდენტის ოფისიდან და სახელმწიფო საიდუმლოებებზე. მიუხედავად იმისა, რომ ზელენსკიმ განთავისუფლა ის თანამდებობიდან, ის არის მაინც ლევჩენკოს, მარიამ ლევჩენკოს მეუღლე, ზელენსკის მდივნისა და ძალიან ისეთი გავლენიანი ფიგურა უკრაინულ პოლიტიკურ ელიტაში. Და მისი ბიოგრაფია, რუსეთთან დაკავშირებული ბიოგრაფია, საკმაოდ ისეთი თეთრი ლაქებით არის დაფარული. Ძალიან სერიოზული გამოკვლევები არსებობს უკრაინელი ჟურნალისტებისა, რომლებიც აი ამ ლაქებს მაინც ვერ ქართული ანალიტიკოსები არ გამორიცხავენ, რომ შესაძლოა სწორედ გოგილაშვილმა ითამაშა მნიშვნელოვანი როლი უკრაინის სამხედრო დაზვერვის სამსახურის მიერ საქართველოზე გაკეთებულ ბოლოდროინდელ დაუსაბუთებელ განცხადებაზე. იმ უცხების, რომლის ხელმძღვანელიც გოგილაშვილთან ერთად ერთ სახლში ცხოვრობს. ეს აბსოლუტურად დაუმტკიცებელი, აბსოლუტურად უარგუმენტო ბრალდება წაუყენა საქართველოს რუსეთთან, რუსეთისთვის სამხედრო იარაღის თუ კომპონენტების მიწოდების თაობას. ერთის მხრივ ეს არის საქართველოს ხელისუფლების კენ, ვითო მიმართული ნაბიჯი და სინამდვილის ანტიქართული ნაბიჯი, და მეორეს მხრივ აღძრავს გარკვეულ ეჭვებს, რომ თუ გავიხსენებთ მათ მიერ დამალულ საკუთარი ბიოგრაფიის სეგმენტებს, გამოდის, რომ არ არის გამორიცხული, რომ ვიღაცის კარნახითაც მოქმედებენ, ხო, უკრაინის პარგლებს გარეთ. Ну, რა გითხრათ ახლა. Да, расაკურველია, машин ისე მიდის კვალი რუსეთისკენაც. წლების განმავლობაში ვაგვირდებით რუსული სპეცსამსახურების მოქმედებას საქართველოს ტერიტორიაზე და მათ ხელწერას. ძალიან ნაცნობი ხელწერაა. უკრაინის სამხედრო დაზვერვის განცხადებამ ორ მეგობარ ქვეყანას შორის გარკვეული გაუგებრობები გამოიწვია. ეს კი მხოლოდ რუსეთის და საქართველოს იმ პოლიტიკური ძალის ინტერესშია, რომლის გეგმების გამხმოვანებლადაც უკრაინიდან დროდადრო პრეზიდენტ ზელენსკის გარემოცვის წევრები გვევლინებიან, მათ შორის დავით არახამია. ოპოზიციის და უკრაინის ხელისუფლების ცალკეული მაღალჩინოსნების განცხადებებს, რომ საქართველოს სათანადოდ არ უჭერს მხარს უკრაინას, არც ამერიკელი ანალიტიკოსები იზიარებენ. ამის დასტურად კონგრესის მიერ საქართველოს მხარდამჭერი ორპარტიული აქტის დამტკიცება მოხდა. ახლა შესაძლებლობა გვაქვს მოусმინოთ ამერიკელ ანალიტიკოს პოლ ჯოელს, რომელსაც რუსაშელია შეხვდა. ნახეთ ექსკლუზიური ინტერვიუ ვაშინგტონიდან. First of all, thank you for your time. It's really great. მადლობ შეხვედრისთვის. საუბარი საქართველოს მხარდამჭერი აქტით დაიწყოთ. რამდენად მნიშვნელოვანია ეს დოკუმენტი საქართველოსთვის? საქართველოს მხარდამჭერი აქტი უკიდურესად მნიშვნელოვანი დოკუმენტია საქართველოსთვის, მით უმეტეს რომ ამ დოკუმენტს ძლიერი ორპარტიული მხარდაჭერა აქვს. ამ დოკუმენტს 400-ზე მეტი თანასპონსორი ჰყავს და კიდევ ერთხელ ადასტურებს ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის მჭიდრო სტრატეგიულ ურთიერთობას, ასევე ევროატლანტიკური კურსის მიმართ საქართველოს რწმენას და ერთგულებას სწორედ ამ მხარდამჭერი აქტის ფარგლებში. პირველად, ამერიკა ამბობს, რომ მათ, ვინც საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე და არღვევს ადამიანის უფლებებს, მოკლავს ან აწამებს, სანქციები დაუწესდებათ. ეს უკიდურესად მნიშვნელოვანი ჩანაწერია. შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფლების პირობებში ამ დოკუმენტით ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის ურთიერთობა სრულიად სხვა, ბევრად მაღალ ხარისხში გადადის. ამ პროცესების ფონზე საქართველოში ცალკეული ჯგუფები ამტკიცებენ, რომ საქართველოს ხელისუფლება ანტიდასავლურ პოლიტიკას ატარებს, განსაკუთრებით უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე. რამდენად ძლიერია უკრაინისადმი საქართველოს მხარდაჭერა?
Well, I think first of all, Georgia was one of the original co-sponsors. Საქართველო განხდათ ერთ-ერთი პირველი იმ სახელმწიფოებს შორის, რომელმაც კაიროში უკრაინის მხარდამჭერ რეზოლუციას მოაწერა ხელი. სანქციების ნაწილში საქართველოს ხელისუფლება აბსოლუტურად თანმიმდევრულია. ბანკებისთვის დაწესებული სანქციების ფონზე რუსული ბანკები საქართველოშიც მაშინვე დაიხურა. ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს და შესაბამისად უნდა შეფასდეს. ასევე მნიშვნელოვანი საკითხია ჰუმანიტარული დახმარება. Რომლითაც საქართველოს სხვა ქვეყნებს შორის ლიდერია. ოპოზიცია განაგრძობს ბრალდებებს, რომ საქართველომ რუსეთთან ყოველგვარი სავაჭრო ურთიერთობა შეწყვიტოს. Პირადად მე მიმაჩნია, რომ ისეთმა პატარა სახელმწიფომ, როგორიც საქართველოა, ეს ნაბიჯი არ უნდა გადადგას. ეს ზიანს პირველ რიგში მოსახლეობას მიაყენებს. Პრობლემა გახლავთ ის, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა თანამედროვე ბოლშევიკურ პარტიას წარმოადგენს, რომლის ლიდერიც მუდმივი პოლიტიკური ომისკენაა მოწოდებული. ამხრივ სააკაშვილი ძალიან გავს ვლადიმერ პუტინს, სანამ თავისას არ მიიღებს, არ გაჩერდება. Მას ნებისმიერ ფასად სურს ხელისუფლებაში დაბრუნება, ეს კი დამღუპველია. ქვეყანას ხლეჩს და ახლა უკვე ცდილობს უკრაინა და საქართველო ერთმანეთისგან გააცალკეოს, რაც მხოლოდ რუსეთის ინტერესშია. ფიქრობთ, რომ შესაძლოა ამ კუთხით მას მოკავშირეები უკრაინაშიც ჰყავდეს? შესაძლოა მას მართლაც ყავდეს მოკავშირეები უკრაინაში, მათ შორის სახელმწიფო თანამდებობებზე. უკრაინის დაზვერვის სამსახურში მუშაობს ადამიანი, რომელმაც ხელი შეუწყო მიხეილ სააკაშვილის საქართველოში ჩუმად შეყვანას. პარალელურად მუშაობს პროპაგანდა, რაც პირველ რიგში ორი ხალხის ურთიერთობების დაზიანებისკენაა მიმართული. თუმცა ფიქრობ, ეს არ არის მნიშვნელოვანი. სააკაშვილს უკრაინაში ღალატის ისტორია აქვს. გაიხსენეთ, სააკაშვილმა პირველმა უღალატა პოროშენკოს, რომელმაც ის დაიცვა, შეიფარა, მოქალაქეობა მისცა. ადამიანები ასე არ იქცევიან. პოლიტიკოსი იშვიათად იღებს მეორე შანსს. სააკაშვილს ეს შანსი უკრაინელებმა მისცეს, მან კი ისინი გადააგდო. არ ვარ ექსპერტი ვინ-ვინა უკრაინის მთავრობაში, მაგრამ ვიცი, რომ სააკაშვილს დღემდე აქვს მაღალი თანამდებობის პირებთან კავშირი, რომელსაც ის სასტიკად იყენებს საქართველოსა და უკრაინას შორის ურთიერთობის გასამწვავებლად. სააკაშვილი ამბობს, რომ საქართველო რუსეთის იარაღი არა და ამ დროს ამერიკიდან კიდევ უფრო მჭიდრო თანამშრომლობის გზავნილებს იღებს საქართველო, რასაც, როგორც თქვი, საქართველოს მხარდამჭერი აქტი გამოხატავს. ამას შეერთებული შტატები არ გააკეთებს ისეთ ქვეყანასთან, რომელიც შესაძლოა პუტინის მოკავშირედ განიხილებოდეს. პუტინი ყველას ეზიზღება. როგორც თქვი, სააკაშვილის პოლიტიკა მუდმივად ხალხის დაყოფას ემსახურება, არა და, როგორც არასდროს, ისე გვჭირდება ახლა ერთიანობა, როგორც საქართველოში, ისე უკრაინაში. ერთიანი ძალები უნდა დაუპირისპირდეთ უკრაინაში რუსეთის შეჭრას. დღეს ყველამ დაინახა, რომ პუტინის რეჟიმი მკვლელი და ტერორისტია. What challenges do West? რა გამოწვევების წინაშე დგას დღეს დასავლეთი და საქართველო? The world? რა თქმა უნდა, ეკონომიკური კუთხით დიდი გამოწვევების წინაშე აღმოჩნდებით. ომს მთელ მსოფლიოში თავისი ტალღის ეფექტი ექნება. სამხედრო კუთხით კი ბევრად დიდი საფრთხის წინაშე შეიძლება აღმოჩნდეთ. პუტინი ამბობს, რომ არც ბირთულ ომს მოერიდება და ამას ამბობს იმის გამო, რომ სხვა ქვეყანაში, სხვის ტერიტორიაზე შეიჭრა და ქვეყნის დაპყრობა ვერ მოახერხა. ესკალაცია ალბათ კიდევ გაგრძელდება, რადგან თუ ერთხელ გადააგდებ ანკეს წყალში, უკან აღარ იხევ. ახლა არავის შეუძლია იწინასწარმეტყველოს, რა შედეგი შეიძლება დადგეს უკრაინაში რუსეთის შეჭრის შედეგად, მით უმეტეს, რომ პუტინს კრიმინალური მენტალიტეტი აქვს და ორგანიზებული დანაშაულებრივი დაჯგუფების ლიდერივით იქცევა. თუ არ დამემორჩილები, სახლს დაგიწვავ. ასე მოქმედებს ის. დღეს მთელი მსოფლიო ეხმარება უკრაინას იარაღით, ფულით, განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატები. პუტინის რეჟიმი კი აუცილებლად აგებს პასუხს კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულისთვის. მადლობა რუსა შელიას, რომელიც ვაშინგტონიდან გვერდდებოდა. ვერ შემდგარი ბლიცკრიგის ეფექტზე ვისაუბროთ. სანდრო გამსახურდია. მსოფლიოს წამყვან მედია საშუალებებზე დაყრდნობით მოგიყვებათ ყველაფერს რუსეთ-უკრაინის ომზე, საერთაშორისო დახმარებაზე, დასავლეთის პოზიციაზე, საერთაშორისო ეკონომიკურ და ფინანსურ სანქციებზე. გეტყვით, რომელი ქვეყანა რა დოზით ჩაერთო სანქციებში და რა შედეგებით შეიძლება დასრულდეს კრემლისთვის შანტაჟი, რომელიც მან ევროპის წინააღმდეგ ენერგო მატარებლებზე წამოიწყო.
Ucraina, Borotebis imperia sortveze media ebrzuis. Zustat ki 77 dghia rats rusuli armia mezobel kveganashi sheijra da partomashtabiani saumari mokmedebebi daitso. Putinma amom samkhedro operatsia utsoda da egre tsodebuli operatsiis ori utsnauri mizezi daasakhila. Мы будем стремиться к демилитаризации и денацификации Украины. Амури ситквит Путинис срулебис срулад гансазгура шеуцлебелия. Мискмедебс арц логикури ахсна акс. Холод анализия шезецлебели. Фактия русетма Украиназе ериши рандомиме мимртулебит мейтана. Шечридан рандомиме саатчи саокупацио залебис нацили уго Киевис мисадгомებთან иго да схвадасхва сахис шетева сахорцилебда Украинис дедакалакс. Paralelurat Rusetma fronti gaxsna okupirebuli Donbasidan da Luganskidan. Aseve sheutia Kharkovsa da Ukrainis zghispiret samkhretidan. Ashkara iqo Putins Blitzkrieg-i tsurda Ukrainis sruli okupatsia da khelisuflebis shetsna. Tris nomer pirvel amotsanaze Ukrainis prezidentma omis daqebidan meore dghesve isaubra. Urchebi samtavrobo kvartalshi mattan ertad vin saqiroa imistvis rom tsentralurma mtavrobam imushaos chemi ojakhi moghalate ar aris isini ukrainashi rchebian tumtsa akhla sadimqopebian amis tkmis upleba ar maqs chveni informatsit mterma me damasakhila rogorc mtavaris amizne chem shemdeg ki chemi ojakhi martsurt ukrainis politikurat ganadgureba metauris ganadgurebit Soret Zelenskis ეს მიმართვა იყო გარდამტეხი დასავლელი პარტნიორების გამოსაფხიზლებლად. Უკრაინამ ამ დღის შემდეგ დამატებითი სამხედრო დახმარების პირველი პარტია მიიღო და ტერიტორიის დაცვა განაგრძო. რუსეთის დანაკარგები დღითი დღე იზრდება. Daily Mail-ის ინფორმაციით ომის დაწყებიდან ოკუპანტებს 22000-ზე მეტი სამხედრო დაეღუპათ. Დაკარგეს 200-მდე საბრძოლო თვითმფრინავი, 150-ზე მეტი ვერტმფრენი, 1000-მდე ტანკი და 500-მდე საარტილერიო ტექნიკა. Blitzkrieg-ი ვერ შედგა. Საბრძოლო მოქმედებები გახანგრძლივდა და აგრესორმა სტრატეგია შეცვალა. ფაქტია, კიევს ახლა იმ მასშტაბის საფრთხე აღარ ემუქრება, როგორც ორი თვის წინ. Უკრაინულმა ჯარმა კიევის ოლქიდან ოკუპანტები ეტაპობრივად განდევნა. რუსულმა არმიამ კი შეტევა სამხრეთ და აღმოსავლეთ უკრაინაზე გააძლიერა. Დროთა განმავლობაში გაჩნდა ახალი თეორია, რომ პუტინის მიზანია უკრაინას ზღვაზე გასასვლელი წაართვას. Rusets alqashi khonda moktseuli randomime khalaqi, tumtsa aghebas ver akherkhebtnen. Ar khavdat shesabamisi raudenobis samkhedroebi am tsertidebshi da arts shesabamisi sheeragheba khondat. Aseve faktobrivad alqashi iqo Kievi. Es khdeba 21 martamde. Erti tvis tavze ki mat akhali strategia sheimushaves. Gadaqvites aktsenti gaeketebinat Donbasse, Luganskze da Donetskze. Rusetis gavlit soret am regionebshi sheiqvanes mat damatebiti zalebi pozitsiis gasamqareblat. Aseve mebrzolebi gadasxes Kherson და მიკოლაევის მიმართულებით. ახლა კი ცდილობენ ხარკოვიდან მარიუპოლამდე ეგრეთ წოდებული ხაზი გააკეთონ და უკრაინელი სამხედროები ალყაში მოაქციონ, თუმცა ძალიან ნელი ტემპებით მიდიან, გაცილებით დიდი პროგრესი აქვთ ხერსონისა და მარიუპოლის მიმართულებით. უკრაინის სამხრეთ და სამხრეთ-დასავლეთ საზღვრები აზოვისა და შავ ზღვაზე გადის. Პირველი მაისის მონაცემებით ოკუპანტები აზოვის ზღვაზე გასასვლელ პრაქტიკულად ყველა ოლქსა თუ ქალაქს აკონტროლებენ. Am teoriis miherit Rusetis shemdegi samiznes shavi zghuspira regionebia. Brzolebi arzqdeba Mikolaevshi, periodulad Yerishebi khortsildeba Odessazets. Vitareba dghiti dghe izabeba Moldovashi, okupirebul Dnestrespiretshi, romelsats Odessisgan 100 kilometri ashorebs. Fakti ertia, rom Ukrainas saertashorisho sazogadoebis arnakhuli mkhardajeri aks. Dasavleli partnerobis dakhmarebit Rusets tsalsakhad ugebs sainformatsio oms. Ასეთი ღია აგრესორი და ანტაგონისტი მსოფლიოს ჰიტლერისა და ფაშისტური გერმანიის შემდეგ არ ხოლია. უკრაინაში მიმდინარე მოვლენები იმდენად მძიმე და უსამართლოა, რომ ამას მასშტაბური აქციები რუსეთშიც კი მოყვა. მოსკოვსა და სანქტ-პეტერბურგში საზოგადოების ნაწილი ბოლოს და ბოლოს მიხვდ, რომ ქვეყანას საშიში დიქტატორი მართავს. Მსახიობების ტელეწამყვანების მომღერლების ნაწილმა ქვეყანა პროტესტის ნიშნად დატოვა. Თუმცა პუტინის ხელისუფლების რეაქციამ პაციფისტურ განცხადებებზე პირველ რიგში რუსეთს და შემდეგ მსოფლიოს გაახსენა, რომ კრემლის იმპერიული ამბიციები 1991 წელს საბჭოთა კავშირის დაშლით არ დასრულებულა და არც მართველობის მეთოდები შეცვლა. Რუსეთის პირველ არხზე გადაცემა დაუხურეს კომიკოს ივან ურგანტს, მხოლოდ იმიტომ, რომ მან ომის წინააღმდეგ აზრი გამოთქვა. მედიაში გავრცელებული ინფორმაციით ცნობილმა ტელეწამყვანმა თავი ისრაელს შეაფარა. Артистам, которые говорят, საბჭოთა კაგების სტილში დაიწყო კამპანია მაქსიმ გალკინის წინააღმდეგ.
რომელმაც აღდგომა სოციალურ ქსელში ემოციური ვიდეო მიმართა გაავრცელა. Канун светлого праздника Пасхи. Пушин აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზე, სასწაულ მოქმედი ცეცხლის გარდამოსვლის დღეს. რუსულმა რაკეტებმა დაბომბა საცხოვრებელი ოდესაში. დაიღუპა ოჯახი, მათ შორის სამი თვის შვილი. იერუსალიმის პატრიარქთან ერთად რომ ლოცულობთ და ცეცხლი ჩამოგაქვთ მოსკოვში. თქვენ ოფიციალურ უპირებო, იგივე ხალხი ბომბავთ მშვიდობიან მოსახლეობას. თუ ჩვენ ისე ვარ გვიქნია ეს. უკვე მოვისმინეთ განმარტება, რომ რაკეტები სახლებს თურმე იმიტომ მოხდა, რომ ანტისაჰაერო თავდაცვის სისტემებმა იმუშავა და ჩამოაგდო ისინი. ანუ რა გამოდის, არ უნდა იმუშაოს ანტისაჰაერო და ყველაფერი კარგად იქნება, არა? Ამ მიმართვის საპასუხოდ ერთ-ერთ მთავარმა რედაქტორმა მარგარიტა სიმონიანმა პირდაპირ ეთერში თქვა, რომ გალკინი არა ტრადიციული ორიენტაციის ადამიანია და მისი აზრი გასათვალისწინებელი საერთოდ არ არის. გალკინი ისეთ რაღაცებს ლაპარაკობს, თავს მივცემ იმის უფლებას, რომ ბოლოს და ბოლოს ვთქვა, რას ფიქრობ მასზე. ალბათ ყველასთვის ცნობილია, რომ ის არის გეი. ხალხის მოსატყუებლად და გასამდიდრებლად ცოლად მოიყვანა ასაკოვანი ქალი. ცდილობს დააჯეროს მისი არც თუ ისე დამჯერი აუდიტორია, რომელთ ნამდვილი სიყვარული აქვთ. ნუ ხო ხვდებით ამ ადამიანის შინაგანი სამყაროს დონეს და სწორედ ეს ადამიანი აძნევს თავს უფლებას, შეურაცხყოფა მიაყენოს ჩემს სამშობლოს და ჯარს. Sanam Rusetshi ertmanets Putinistebi da omis mozinaamdegeebi upirispirdebian Ukrainashi adamianebi ixotsebian. Nadgurdeba khalakebis, soflebis, sakhlebi, kuchebis, skolebis, savadmqopoebi, infrastruktura. Oms bolo aruchas. Ukraina gamarjoebistvis ibdus, agresori ki gacherebas arapirebs. Omis pirlive dgheebshi tskhadi gaxta rom sheiargebul konfliktshi dasavleti ar chaertoba. Partnyurebi Ukrainas iaragit da sanktsiebit ekhmarebian. Am შემთხვევაში სწორედ სანქციებია დასავლეთის მთავარი იარაღი. ეკონომიკურმა თუ ფინანსურმა სანქციებმა, ასევე რუსი ოლიგარქების წინააღმდეგ სხვადასხვა ქვეყანაში გატარებულმა სანქციებმა, რუსეთს სერიოზული ფინანსური და ეკონომიკური პრობლემები შეუქმნა. განსაკუთრებით გრძელვადიან პერსპექტივაში. ასევე განიხილებოდა ემბარგო რუსულ ენერგორესურსებზე. თუმცა ევროპელი ლიდერების ნაწილმა მყისიერ ემბარგოს მხარი არ დაუჭირა. მიზეზად საკუთარ მოქალაქეებზე ზრუნვა დასახელდა. მე აბსოლუტურად ვერ ხედავ, როგორ დაასრულებს ომს გაზზე ემბარგო. პუტინი რომ ღია ყოფილიყო ეკონომიკური არგუმენტებისთვის, ის არასოდეს დაიწყებდა ამ გიჟურ ომს. მეორეც ისე იქცევით, თითქოს ეს ფულს ეხებოდეს, მაგრამ საქმე ეხება დრამატული ეკონომიკური კრიზისის თავიდან აცილებას და მილიონობით სამუშაო ადგილისა და ქარხნების დაკარგვას. საპასუხოდ კი, როგორც მოსალოდნელი იყო, პუტინმა ევროპის შანტაჟი დაიწყო. Eurostatis 2020 წლის მონაცემებით ევროპაში გაზის ყველაზე დიდი იმპორტიორი სწორედ რუსეთია 39%-იანი წელით. იმპორტირებული რუსული გაზის 32%-ს იღებს გერმანია, 11%-ს იტალია, 9%-ს თურქეთი, 6%-ს ნიდერლანდები, დანარჩენი 38%-ი კი სხვადასხვა ევროპულ ქვეყნებზე ნაწილდება. რუსეთმა სანქციების საპასუხოდ ახალი ინსტრუმენტი ამოქმედა. ანგარიშორება რუსულ რუბლში მოითხოვა. პოლონეთის და ბულგარეთის უარის შემდეგ რუსეთმა ამ ქვეყნებს გაზის მიწოდება შეუზღუდა. ევროპელი ექსპერტების აზრით, ეს გზავნილია დიდი ქვეყნებისთვის, რადგან პოლონეთ-ბულგარეთის ბაზარი რუსეთისთვის უმნიშვნელოა. ცხადია, რომ საბოლოო მიზანი არ არის ბულგარეთის და პოლონეთის დასჯა. ისინი მცირე მომხმარებლები არიან. ეს მანიპულაცია დიდი მოთამაშეებისთვის არის. კონკრეტული ადრესატები კი გერმანია და იტალია არიან. სწორედ ისინი არიან ყველაზე მეტად რუსულ გაზზე დამოკიდებულები. ევროკომისიის პრეზიდენტი აცხადებს, რომ რუსეთის მხრიდან გაზის ჩანტაჟი მათთვის მოულოდნელი არ ყოფილა, თუმცა ევროკავშირის საფასურს რუბლში არ გადაიხდის. ჩვენთვის სიურპრიზი არ ყოფილა, რომ კრემლმა გაზი ჩანტაჟი დაიწყო. ეს ის არის, რასაც ევროპის კომისია ნამდვილად ელოდა. პარალელურად ბლუმბერგი არცელებს ინფორმაციას, რომ 12-მდე ევროპულმა კომპანიამ უკვე გაახსნა ანგარიში რუსულ რუბლში. და ნაწილმა გაზის საფასურიც გადაიხადა. გამოცემა კომპანიებს არ აკონკრეტებს. ახლა ევროპის ნაწილი ახალი თავსატეხის წინაშეა. თუ კი ისინი გაზპრომთან ანგარიშორებას რუბლში მოახდენენ, სანქციების მნიშვნელობას ნაწილობრივ აზრი ეკარგება. გაზზე უარის თქმის შემთხვევაში კი რეცესიის საფრთხე დიდია. სავარაუდოდ მომავალ კვირაში გაირკვევა, რა გარდაცვალებას მიიღებენ ევროპელი ლიდერები. ვარებთ იმედის კვირას ირაკლი ჩიხალძესთან ერთად და გადაცემის მეორე ნაწილით ვაგრძელებთ პირდაპირ ეთერში მუშაობას.
Reportaj romansat ahlat armogidgent, vicirom titkinsum teli, sakartuelo elodeva. Vidre momavlis pichis msoplio gaitsnobda, da sakartuelo sakarit msoplio stavi satkmas, volum detro da samtuharod mokles. Esararis holodertia da mersim kroba, esaris kwepnistis artneuli șansi. Șansi msoplio gaitsno, unceresitaobis, armomadgeneli. Sakartuelo da, da kidevert holdaina hakartuli, micis resursi. Nico Guaratshelia, esahel da gari ყველა ფერს ამბობს. Ყველა ფერს მის ძალიან წარმატებულ ბიოგრაფიაზე და განვლილ გზაზე. Სამწუხაროდ ტრაგედიაზე, ცისასტიკეზეც, რომელიც 2021 წლის სექტემბრით თარიღდება. Იჩვენებთ ანუკი გუმბერიძის ექსკლუზივს და ნიკოს დედის პირველ ვრცელ ინტერვიუს. Მოისმენთ ყველა ფერს, რაც იზა ომაძე სურს, რომ საზოგადოებამ ნიკოს და მომხდარის შესახებ იცოდეს. Მომავლის ბიჭი, იმედის კვირის ეთერში. Nikos Shiarkves momavlis biçi da vpikrop rom Niko momavalshia da autsileblat gagrzeldeba momavalshits. Sastrebda. Ai ყველგან იყო Niko და ყველაფერში იყო Niko. Იყო შვილიც, მეგობარიც, უფროსიც. Ძალიან ახლოს ვიყავით ერთმანეთთან. Ვიყავი მისთვის დე. Ai რა ვიცი რა გითხრათ. Ძალიან მხელავ და მიჭირს მას საუბარი. Გართმევე ყველაზე ძვირფას. If I would have had Fitzy, I would take out my phone and every single person who has a scammer, I would just talk to them. I could join them in the conversation. შეხვედრის ადგილი სიმბოლურად შეარჩია. სვეტიცხოვლის ეზო, სადაც ნიკო გვარაცხელიას სახელზე ზეთის ხილის ხედარგეს. Დედა გვიყვება, რომ მომავლის ბიჭისთვის ამ ადგილს განსაკუთრებული მნიშვნელობა ჰქონდა. Ყველა მოყავდა სვეტიცხოვლში, რატომღაც თავისი სამშობლო სიმბოლოთ აღიქვამდა და თავის უცხოელ მეგობრებს აჩვენებდა და ბოლო პერიოდში პოეზიაში ძალიან ვპოვე შვება და ლექსიც დავწერე და ნიკოს მივუძღვენი და ამ ლექსს ესე ვამთავრებ, სრულიად ვერ ვიტყვი ალბათ ხელავ, ასე ვამთავრებ, რომ მე იმიერში დავიმკვიდრე მარადისობა დედა მიწაზე, ეგელოდებით სვეტიცხოვლში. სვეტიცხოველი უკვდავია, იქნება მარადის და სვეტიცხოველი თან ერთად მარადის იქნება ნიკოს ხეც და მისი სახელიც. ტრაგედიის შემდეგ ნიკოზე საჯაროდ პირველად საუბრობს, უმძიმს, გვიზიარებს, როგორი რთულია ცხოვრება მის გარეშე. ნიკოს ძალიან უყვარდა თავისი სამშობლო და იმდენად აი გაუსაძლისაც მტკივნეულია, როდესაც საკუთარ სამშობლოში მას ასე ფაქტურად 21 საუკუნეში ტერორისტული აქტი მოუწყვეს. სექტემბრამდე იყო უბედნიერესი 22 წელი. უბედნიერესი 22 წელი ჩემს ოჯახთან, ნიკოსთან ერთად. Მე ჩემი მეუღლე ვიყავით ბედნიერები, ვხარობდით ჩვენი შვილებით. გვჯეროდა რომ ნიკოს წარმატება იქნებოდა ჩვენი ოჯახისთვის უდიდესი წარმატება და ქვეყნისთვისაც უდიდესი წარმატება. სექტემბრის 15 სექტემბრის მერე ძალიან გვიჭირს, ძალიან გაუსაძლისია ნიკოს გარეშე ცხოვრება მისი დაძმებისთვის, მისი მამისთვის. წარმოუდგენლად ძნელია, მაგრამ ჩვენი რეალობა ასეთია. Მრავლის მთქმელი სიჩუმე. ნიკოზე წარსულში საუბარი უჭირს კატოს. ძმამისთვის მოტივაციის წყარო იყო. Niko იყო ჩემი ერთ-ერთი უდიდესი მოტივაცია. Თოთა შორის ხატვაც ნიკოს გამო დავიწყე. Ის ხატვის კურსებზე დადიოდა სულ მახსოვს, პატარა რო იყო და ვხედავდი რომ სულ ხატავდა და აი ვფიქრობდი რა მაგარია მეც მინდა ესეთი რაღაცების შექმნა რომ შემეწყოს. Nikos tragedia gahta inspiratsia sheekmna is nakhati. Sitsotskhme gardatsvanobis shemdeg.
am nahat și minute, am nahat binero, roța Damians Cargau, Magis Merecki, Tchorba Grzeldeba, ai Cenz Gashimo, Archer de Bara Peri, Radko Nenigos, Cardacul Besașne Lebaiho, Aris. Da, magram, ai am halasi orbliga muitu, ai da, ai halhitit cos tahlo, ai tanagrzeba vibrzenia în momentul și da, ai magis asaho. Ixenebs rogor zrunavda Niko Dedmamishulnebze. Ctobe ro ertat guetamashan, ra vici kinos uqorot ertat, tsamodit sadme gavidet parkshi, gagaseirneb, ekhot tsnelia shegueba. Upravot ai daujerebelia ro ar shemdzelia ro. Tumsa saubris gagzeneba uchirs. Niko baușobidan xatavda. Es namușevari ilustrația dikcevat țignistvis, romelic mis tschovrebaze, mis tsarmatebaze axla itsereba. Titkos baușma ragatsnairat igrz daxata, ai tavisi gasulis procesi am samqarodan. Ai aris sisxlis lakebi mitsaze, rcheba xerxemali, me mainz utuli ro adamiani sulia da gardatsvalebis mere suli gadainatsvleb setsashi da ai sulis saxit tsarmdagvixata tvali. Umzimesi tragediis miuxedavad, shvilis mqlenlebs man ukve sheundo. Sătii scovli sezonii ziuarta, mîndea gîtratrom. Cutii ținășe, mematu patiu. Magram, cuac săhemți ipo, da săhemți ipo și aris canoni, da canoni ținășe își niunte tărscăne. Esaris matica darcena. Me armîndea, am axal gazrtebze. Miu xedava tăsătii didit kivilisa. Șuris borot ebis, șuris ziebis curznoba dreșat armax. Șeizleba vigatistuis casaguria. Magram, mîndea auzileblat. Esunda dădgeș, țin scuicanăși. Canonis zalit, canonma, ეს ახალგაზრდები, რაღაცნაირად უნდა ჩააფიქროს. Წარმოუდგენელია და შეუძლებელია, რომ 23 წლის ახალგაზრდებს სწუროდეთ სისხლით, ანატოლის სისხლით. Და მათ მინდა მოვუწოდო, რომ დაფიქრდნენ. Დაფიქრდნენ კიდევ ერთხელ და ინანონ თავისი დანაშაული. Ახლა იცის, რომ ნიკო კვარაცხელიას მკვლელობისთვის ორი ახალგაზრდა უმკაცრეს სასჯელს მოიხდის, თუმცა მაინც მოლოდინშია. Ამბობს, რომ სამართლიანობა მაშინ აღდგება, როცა მისი შვილის მკვლელობის დამკვეთების ვინაობა დაზუსტდება. Შვიდითვის განმავლობაში ცდილობდნენ იმის დამტკიცებას, რომ ეს ჯგუფური მკვლელობა არისო. Მე მივესალმები ამ გადაწყვეტილებას, მაგრამ ვფიქრობ, რომ აუცილებლად ეს დანაშაული, აუცილებლად გადაკვალიფიცირდება, როგორც შეკვეთილი მკვლელობა. Და შეკვეთილი მკვლელობა უკვე ჩვენს ქვეყანაში სხვა მუხლით ისჯება. Თუ არიან უკვე გამოკვეთილი კონკრეტული ადამიანები, ეს რომ გითხრათ და საქმეში ფიგურირებს ახალგაზრდები, ვინც მკვლელებს ეხმარებოდნენ და იკვეთება ახალგაზრდები, ვინც ამ მკვლელებს დაავალა ეს მკვლელობა. Სამართლიანობა აღდგება მაშინ, როდესაც ის ახალგაზრდები კანონის წინაშე წარსდგებიან და ეს აუცილებლად უნდა მოხდეს. Და მე მჯერავს, რომ ჩვენი სახელმწიფო აუცილებლად დაუდგება ჩვენს ოჯახს და ეს სამართალი აღდგება და კანონის წინაშე ისინი წარსდგებიან. Დამკვეთებთან დაკავშირებით ბევრს არსაუბრობს გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე. Ფიგურირებენ ახალგაზრდები, რომლებიც გვერდზე ქვეყანაში იყვნენ და ეს მკვლელები აკო ჭელიძე და გიორგი კავილაძე ბოლო რამოდენიმე თვის განმავლობაში კვეთდნენ საზღვარს და ჩადიოდნენ საქმეში დევს, რომ გარკვეული ახალგაზრდები არიან დამკვეთები და ეს კავილაძე და ჭელიძე ჩადიოდნენ მათთან. Mere საქმეში ისიც დევს, რომ ისინი ცდილობდნენ არაერთხელ გადმოსვლას საქართველოში შემოსვლას, მაგრამ მე არ ვიცი მათი კვალი. Თვითონ ჭელიძემ, როგორც ვიცი და მათი ოჯახიდან ვიცი, დაჭერის დროს ყველაფერი აღიარა, მაგრამ მე რატომღაც შეშინდა და არ აქვს სურვილი, რომ ხელახლა დაგვიმოწმოს ის, რაც აღიარა.
Kavilazis versia da Kavilazis aghiareba rom rodesats mqleloba chavidineto Kavilaze mase moqva da es misi ojakhidan vitsi da misi ojakhis akhloblebidan imito misini zalyan shishobnen rom ikneboda shuris zieba da pirlive dgheebshi iqo aseti shemotlebi ro zmakatseba dagupeso Georgi da es zmakatseba aizules rom amqlelobaze tsasuliqoloda rodesats mqleloba chaidinao Georgi mivida Gagarinis moedanze damqvetebtano ai es vitsi mati ojakhidan da mati ojakhis akhloblebidan. Qelobis motivze tsvekitkhebit svadasva versiaze romelits gavrtselda. Shemizlia tamamat vtkva ro chvens ojakhs mtrebi arqolia. Imitom chveni ojakhi maksimalurat zrdida მთელი შესაძლებლობებით მეც და ჩემი მეუღლეც ვიყავით შვილების აღზრდაში ჩართული, ვასწავლიდით სამშობლოს სიყვარულს, სიკეთეს და არ შეიძლებოდა რომ ამის სანაცვლოდ მიგვეღო ეს, რომ ვიღაცას აი ჩვენი შვილი. ერთ-ერთი ვერსია ესეც იყო. კი, მესმის და ამიტომ გპასუხობთ ასე, რომ ეს გამორიცხულია. ვფიქრობ, რომ ეს ვერსიაც ვიღაცას აწყობდა. ვფიქრობ, რომ ნიჩს ეს როლეს. Მე ამ ვერსიას არ გამოვრიცხავ, რომ ეს როლეს ნიკოს ნიჩს. Და აი ისევ პოეზია მინდა მოვიშველიო, მორის ფოცხიშვილს აქვს ესეთი ლექსი ნადირობა. სანამდის არა ფრინდება, არავინ ერჩის მწყერს. Აი მოტივი იყო ეს. Აი მოტივი იყო ეს. Რაც შეეხება გოგოს თემას, გოგოს თემა სრულიად ამოწურულია. ნიკო ამ კუთხითაც იყო შემდგარი ადამიანი, მას პირადი ცხოვრება მოწყობილი ჰქონდა, ყავდა არაჩვეულებრივი საცოლე და გოგოს მომენტი ირიცხება. ნიკო გავიცანი კამპუსზე სქემაში საფრანგეთში იყო ჩვენი სქემის პირველი დღე. იყო ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი ჩემს ცხოვრებაში. Ნიკო სულ იყო მხიარულ ხასიათზე, ბევრს ვლაპარაკობდით, საუბრობდით რაღაც საინტერესო თემებზე, უყვარდა ტექნოლოგიებზე ლაპარაკი. Იყო ძალიან აქტიური, ძალიან უყვარდა სეირნობა, სკროლით სეირნობა, სულ უნდა და რაღაცის გაკეთება, არასდროს არ ჩერდებოდა. ჩვენთვის ძალიან ძნელია და მაგრამ ვცდილობ, რომ ვიმუშაო მის საქმეზე, გავაგრძელო ის, რაც უნდა და მისი ხედვა რო განვახორციელო რაღაცნაირად. ფიციზე რასაც პოსტავთ, ამას ხედავს მთელი თქვენი ქალაქი. Ეგ არის პირველი რაღაცა, რასაც დაინახოთ, როცა შემოხვალთ ფიციზე და რაღაცას დაპოსტავთ. აი ეს სხვაობა, რომ აი რამხელა შესაძლებლობა გეძლევათ, რომ მთელ ქალაქს გააგონოთ თქვენი ხმა. ნიკოს ეს ჩანაწერი უკვე ისტორიაა. აქ საკუთარ პროექტზე საუბრობს, ქართულ სოციალურ ფიცზე, რომელიც მალე იქცა გლობალურად. დღეს მის პროექტს ნიკოს მიერ ჩამოყალიბებული გუნდი აგრძელებს. არის ლოკაციას დაფუძნებული სოციალური პლატფორმა, სადაც ადგილმდებარეობის მიხედვით შეუძლიათ ადამიანებს გაავრცელონ თავიანთი ინტერესები, თავიანთი აზრები, ფიქრები და ასე შემდეგ. ჩვენ ყოველთვის ვმუშაობთ იმაზე, რომ საქართველოს გარდა სხვა ბაზრებიც აგვეთვისებინა და განსაკუთრებით აქცენტი ქონდა გაკეთებული უკრაინაზე, ადრეც და ომის შემდეგ კიდე უფრო აქტუალური გახდა ეს ჩვენთვის და უფრო მნიშვნელოვანი. იმიტომ ვფიქრობთ, რომ ეს პლატფორმა ძალიან მნიშვნელოვანი არის და ძალიან დაეხმარება იმ ადამიანებს, ვინც უკრაინაში ცხოვრობენ და რომ გავრცელონ ის საშინელებები, რაც ხდება მათ ქვეყანაში. არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიზანი, რომ ნებისმიერ ქვეყანაში ნებისმიერ ადამიანს ჰქონდეს საშუალება, რომ თავისი ხმა მიაწვდინოს ყველას. მაგას ემსახურება ჩვენი პროდუქტის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნქცია, რომელიც არის მსოფლიო ფიდი. გვიხსნიან პლატფორმის მნიშვნელობას, რომელიც ნიკომ შექმნა და იმასაც, რა გამოარჩევს სხვა სოციალური ქსენებისგან. უნდათ საზოგადოებას უთხრან ნიკოს სურვილი, რომ ფიცის კარი ყველა დაინტერესებული ახალგაზრდისთვის ღიაა. აქ შეუძლიათ წეროს როგორც მაგალითად პირობითად მედია პლატფორმებს, რადგანაც შეუძლიათ ფიცი გამოიყენონ როგორც თავიანთი ნიუსების გავრცელების ერთ-ერთ საშუალებად, ან უბრალოდ აუდიტორიის გაზრდის საშუალებად.
ასევე ჩვეულებრივ ადამიანს პოლიტიკოს იქნება ჟურნალისტი იქნება ეს ნებისმიერ ადამიანს შეუძლია კონტენტის განთავსება რა თემაზეც სურს ნიკოს ჩანაფიქრი არის ეს ყველაფერი ნიკოს იდეა და ჩვენც ვფიქრობთ ყოველთვის ვცდილობთ რომ განვავითაროთ უკეთეს და უკეთეს გავხადოთ და ის ხედვა ალბათ რაც ნიკოს ქონდა სისრულეში მოვიყვანოთ და ყოველდღიურად დავხვეწოთ და უფრო უკეთესობისკენ წავიყვანოთ ოჯახი კი კიდევ ერთი გამოძიების შედეგების მოლოდინშია. Იმდენად წარმოედგინა, რომ ჩვენ ერთად ჩვენს ოჯახს ძალიან ბევრი უნდა გაგვეკეთებინა. იცით, არ მაქვს უფლება, რომ აი ყველა ძალა არ მოვიკრიბო და აი ის არ გა ნიკოსთან ერთად არ გავგრძელდეთ. აი მას მერე რაც ნიკო წავიდა ჩვენგან, აი ჩემში შემოვიდა ესეთი ფრაზა. აი გარდაცვალებას უკვე აღარ ცნობ, ჩემთვის უფრო არის გადანაცვლება. Და აი მაშინ, როდესაც მეც გადავინაცვლებ, მინდა რომ პირნათლად შევხვდე ნიკოს. Და ალბათ ის მაძლიერებს. გამოძიების შედეგებს განსაკუთრებით ელის დედა, რომელსაც მომავლის ბიჭის სიცოცხლე წაართვეს. დაგავაგრძელოთ სხვა საინტერესო თემებზე საუბარი. სად არის კორონა? ჩვენ შევეცადეთ ამ კითხვაზე მიგვეღო პასუხები. ები ვითარება საკმაოდ მძიმეა, თუმცა საშუალება ამ დროისთვის არ არსებობს. Თუმცა ბოლო ორი წლის განმავლობაში პირველად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოში COVID ინფიცირებული ყავს 100-ზე ნაკლები, 72. სამწუხაროდ გარდაიცვალა 3 პაციენტი, თუმცა წინა კვირებში იყო ისეთი დღეები, როდესაც ლეტალური შედეგი არ დამდგარა. ქეთი ფარცხალაძე COVID-თან მებრძოლი ექიმების დახმარებით გლობალურ სურათს გიჩვენებთ. ვირუსთან მესამე წელია თანავცხოვრობთ. Და როგორც იქიდან გაჩნდა განცდა, რომ პანდემია დასასრულისკენ მიდის. მართალია ვირუსის საფრთხე აღქმებში მსოფლიოსთვის მეორე ომმაც რუსულმა სისასტიკემ გადაფარა. Მაგრამ სამედიცინო საზოგადოება დამაიმედებელი პროგნოზის ობიექტურ სახელმწიფოსაც ხედავს. Right now we are not in the pandemic phase in this country. ამერიკის მთავარი ინფექციონისტის ნათქვამს, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში პანდემიის ფაზა დასრულებულია, დიდი ხანია ელის მსოფლიო. თუმცა ენტონი ფაუჩი მოგვიანებით განმარტავს, ეჭვგარეშია გლობალურად ჯერ კიდევ პანდემიურ გარემოში ვართო. We still are experiencing a global pandemic. ცალკეულ ქვეყნებში კორონავირუსის წარმოუდგენლად მაღალმა პიკურმა პერიოდმა გაიარა. საქართველოში დღეში 100-150 ადამიანი ინფიცირდება. გარდაცვალება ბოლო პერიოდში მინიმუმამდე დავიდა. ისეთი დღეებიც აღირიცხა ვირუსს, რომ არავინ შეუწირავს. პანდემია არ დასრულებულა, კოვიდი არ საწასულა, მხოლოდ მასშტაბები შემცირდა. ჩვენს კლინიკაში მაგალითად ყოველდღიურად ყავს 10-15 პაციენტი, როდესაც ყავდა 80-100. ქვეყნის მთავარი ინფექციონისტი აცხადებს, რომ სოფლიოში ახლა პანდემიის პიკის შემდგომი პერიოდია. ვაქცინირებულთა და COVID გადატანილთა დიდი იმუნური ფენა შეიქმნა და თუ ვირუსის ახალი სახიფათო მუტაციები არ გაჩნდა, პანდემია დასასრულს უახლოვდება. შესაძლოა სადღაც შემდგომაზე გამოცხადდეს პანდემიის დასასრული. ეპიდემიოლოგების გაუმჯობესების ერთ-ერთი ფაქტორი ვირუსის მართვის გამოცდილება და მედიკამენტური რესურსიცაა. საინტერესოა, რამდენად საიმედოა დღეს ჯანდაცვის სისტემა ამ მხრივ, მთელი ქვეყნის მასშტაბით. მიღწეულ იქნა ის, რომ თქვენ სწორად ბრძანეთ, ის რაც ხელეწიფებოდა მხოლოდ წამყვან კლინიკებს და წამყვან ექიმებს, დღეს დაახლოებით ერთნაირი ხარისხით და წარმატებით ამას აკეთებს ქვეყნის ყველა ოჯახის ექიმი და ყველა კლინიკა. ამ დროისთვის სტაციონარში 293 COVID პაციენტი მკურნალობს. დღეს პროპორციულად საქართველოზე 20-ჯერ, 40-ჯერ მეტი ავადობა დასავლეთ ევროპის ქვეყნებში. ჰონგ-კონგის მაგალითიც გვაქვს. ქალაქში, რომელიც პანდემიის განსაკუთრებით კარგი მართვით მსოფლიოში გამოირჩეოდა, საავადმყოფოები პაციენტებით გადაივსო. სიკვდილიანობის განსაკუთრებით მაღალი მაჩვენებელიც დაფიქსირდა. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი სიმშვიდის საფუძველს ისევ და ისევ ვაქცინაციაში ხედავს. სამწუხაროდ ვართ
Europași, așa cum ați văzut, de chamurcenul pe care ne-a șoris, vaccinat, votul s-a adresat. Nu știu în aer situația are, dar așa cum ai Balcanet, pe care ne-a și Bulgaret și Tavar Ehla, Ikneba, Istrom, ce în zamtri sezon, este ramen aer. Boa Herfotul, Ana Ehdruga, am avut un teclar, Adamian, Pirveli, Meore, Acrebi, Gaiketon, în zamtri s-a tuis mereu cu Gaikete pentru a boosters. Coacus, șesama misi vaccinebi, parto asortimenti, როგორც ჩინური, ასევე ფაიზერის, ასევე სამკურნალო ნაწილშიც, იცით რომ სოფლიოს ერთ-ერთი პირველი ქვეყანა ვიყავით, ვინც ჩამოიტანა COVID-ის საწინააღმდეგო Paxlovid-ი და ქვეყანაში ამის მარაგიც გვაქვს და აქედან გამომდინარე საკმაოდ მყარად და თავდაჯერებულები ვართ, რომ პრობლემა არ იქნება. Ჯანდაცვის მინისტრის შეფასებით ქვეყანა პანდემიამდელ ჩვეულ ცხოვრებას უბრუნდება. ჯანდაცვის სისტემა კი სწავლობს, როგორ დახვდეს მსგავს გლობალურ გამოწვევას უკეთ მომზადებული. ერთ-ერთი იყო კურნალობის ნაწილში პრობლემები, როცა ინფიცირებული პაციენტი მიდიოდა და კლინიკები არ კურნალობდნენ. ფიქრობ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება შევიტანეთ მთავრობის დადგენილებაში, სადაც იმ შემთხვევაში თუ გამოცხადდება მსოფლიოში და შესაბამისად ქვეყანაში პანდემია, ყველა სამედიცინო დაწესებულება იმის მიუხედავად, კერძოა თუ სახელმწიფო, ვალდებულია რომ მოემსახუროს პაციენტებს. Დღეს პანდემიურ მთავარ შეზღუდვად ნიღბის ტარების ვალდებულებაა დახურულ სივრცეში. ბოლო პერიოდში ამ წესს მოქალაქეები ნაკლებად იცავენ. იმედის კვირის ინფორმაციით უახლოეს დღეებში ეს შეზღუდვა ოფიციალურად მოიხსნება. Ალბათ უმრავლეს ადგილებში შესაძლებელია უკვე ბირბატის გარეშე წოფნა, თუმცა რჩება ისეთი კრიტიკული ვთქვათ ადგილები, სავატყოფოებში წესით და რიგით სულ ნიღბით უნდა დადიოდნენ ყოველთვის. Და ნუ აი ესეთ ადგილებში ალბათ დარჩება, იგივე ტრანსპორტში ხსაც უამრავი ადამიანი ერთად არ იყო, იქ ალბათ უნდა დარჩეს. Ასე რომ ამაზე მსჯელობა მიმდინარეობდა, ნუ სულ მალე გამოცხადდება ალბათ გადაწყვეტილებები. Საქართველომ COVID-19-ით 16807 ადამიანი დაკარგა. მსოფლიოში ვირუსმა 6 მილიონზე მეტი იმსხვერპლა. დიდ ნაწილს ჯანმრთელობა საგრძნობლად შეუყრია. თანამედროვეობის ეს გლობალური საფრთხე ყველაზე ოპტიმისტური პროგნოზით წლის ბოლოს უნდა გაქრეს. Emigrațiidan ucan samșobloși, este reportajul arăris erti concretul adamianze, tumța. Emigrațiidan dabrunăbuli ramdenime, țarmatăbuli cartuali, istoria de agohmareba, ambis țorat gadmoțemăși. Statisticii serăunul mă samsahurma gamoacăcna monățemăbi, ramdeni, cartuali, emigrații dabrunda samșoblos. Ședegăbi dinamica și tade bitieschim nișnolă înțrilat, din proiecte bis samsahureba romlevic, samsahuri sadzebnele, uțhueci, asulida dabrunăbi sunt surveli, ce animo calacă e bispis, saham țipostă eurocaușiri. Smer, ertoblivit zale, bit horțel deba. Nahe tot negăgeci goris reportaji, sam șoblo și tabru nebulepse. Ცხოვრებით ასწავლით, მიახლოებით 16 წელი ვარ საზღვარგარეთ, აქედან 13 იტალიაში. Ყველას გვინდა რომ გავწევდიან ევროკავშირში და აი ევროკავშირში შევედით და ჩვენ დავშენდებით, ესე ვიქნებით, მაგათ ვიქნებით. ეს ყველაფერი თუ ჩვენში შიგნით არ არის, ხო? ამ ყველაფერს აი არაფერში გაწევრიანება არ გუშვის. Ვიდრე უცხოეთიდან საქართველოში ინტელექტის დაბრუნების და ქართულ მიწაზე წარმატებული საქმიანობის ისტორიებზე გიამბობთ, კი ჩვენებთ კონკრეტულ მაგალითს. Როგორ შეიძლება მასშტაბურ თემაში და ვრცელ სტატისტიკაში მხოლოდ ნეგატივი დაინახო? Კონტექსტიდან ამოგლიჯო და საზოგადოებას ჩვეული ნეგატივი მიაწოდო. 2021 წელს საქართველო 99.974 ადამიანმა დატოვა. არაფერი იმის შესახებ, რამდენი დაბრუნდა სამშობლოში და რატომ, ან ვინც დატოვა, რა მიზეზით და რამდენი იყო მათგან, ვინც უბრალოდ კონტრაქტით ლეგალურ სამუშაოზე წავიდა და მალე უკან სამშობლოში დაბრუნდება. მოკლედ, ყველაფერი ისე, როგორც ყოველთვის. საქართველოში ვართ ყველაზე დიდი ქართული IT კომპანია, ეს იყო ძალიან დიდი გამოწვევა,
ჩვენ მქონდა რამოდენიმე შემოთავაზება სხვადასხვა ძალიან დიდი და წარმატებული კომპანიებისგან გასხვისებაზე ამ შემდეგ მაგრამ ის მოიაზრებდა მთლიანად ჩვენს ჩაყლაპას 16 წელი უცხოეთში ყოფნის განათლების წარმატებული ბიზნეს მოდელის შექმნის შემდეგ სანდრო სამშობლოში დაბრუნდა. ევროპაში და ამერიკაში მიღებული ცოდნა და გამოცდილება საკუთარ ქვეყანაში დააბანდა და შექმნა წარმატებული საქმე სულ რამდენიმე წელიწადში. მისი საქმე დღეს 400-მდე პროფესიონალს აერთიანებს. აქ საქართველოში და არა უცხოეთში. პირველი ჩვენი წარმატება იყო მაშინ, როცა უკვე ეს გამზადებული ძალიან მაგარი პროდუქტი, რომელიც ჩვენ მე და 4-მა ჩემმა მეგობარმა გავაკეთეთ, წავიღეთ იტალიაში და იტალიელმა ვკითხეს, რომ რამდენი წელი მუშაობდით ამაზე და რამდენი დეპარტამენტი და ასე შემდეგ და უთხრით, რომ არც დეპარტამენტი გვაქვს და არც არაფერი, რაღაც ხუთმა ადამიანმა პროგრამისტებმა ეს ჩვენთან გავაკეთეთ და გაუცებულები დარჩნენ, სადაც უკვე 7 ციფრიანი ევროში კონტრაქტი დაგვიდეს. ყველაფერი იტალიაში სწავლის პერიოდში ფეიბოქსების ბიზნესის საწყობით დაიწყო. შემდეგ ელექტრონული საფულის შექმნის იდეა გაჩნდა. და როცა მიხვდა, რომ მისთვის საჭირო კადრების დაქირავება ძალიან ძვირი დაჯდებოდა, გადაწყვიტა თავად გაეზარდა ის ადამიანები, ვინც ამ საქმეს მოერეოდნენ. დაბრუნდა საქართველოში. მეგობრებთან ერთად დააფუძნა კომპანია, რომელიც დღეს ემსახურება არამხოლოდ ქართულ, არამედ უცხოურ კომპანიებს. უკვე დღეს საქართველოში და რეგიონში ციფრული წარმოების ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი კომპანიის დაფუძნებელი სანდრო თურნავა ფორბს საქართველოს გარეკანზეც მოხვდა. ბევრი კლიენტი ყავს სხვადასხვა ქვეყანაში, ძირითადად იტალიელები არიან, ინგლისელები, ბელგიელები, ებრაელი კლიენტებიც ყავს და ესპანეთი თავისთავად. ეს სივრცე კომპანიის განვითარებას ვეღარ იტევს. ამიტომ მალე გადავლენ შენობაში, რომელიც 5000 კვადრატულ მეტრს მოიცავს. ცხადია, გაიზრდება აქ დასაქმებულ ადამიანთა რიცხვიც. ესეც კიდევ ერთი კარგი მაგალითი იმისა, რა შედეგი მოაქვს ახალ შესაძლებლობებს, რომელიც სწორ ეკონომიკურ პოლიტიკას მოაქვს. რომლის შედეგიცაა ქვეყანაში ეკონომიკის ზრდა, რაც კონკრეტული ციფრებია, რომლისაც ბევრს დღემდე არ შეერა. შიდა მიგრაცია იყო ძალიან დიდი პრობლემა ჩვენი ქვეყნისთვის და განსაკუთრებით შიდა მიგრაცია მაღალმთიანი რეგიონებიდან, ანუ გამოდინება მოსახლეობის ბარში. დეპოპულაცია ხდებოდა მთელი 80-იანი წლებიდან გასული საუკუნიდან 2014 წლამდე. თქვენ წარმოიდგინეთ 2014 წლის საყოველთაო აღწერის შედეგად დაცარიელებული სოფლების რაოდენობა იყო 204. ნახევრად დაცარიელებული სოფლების რაოდენობა კიდევ უფრო მეტი 275 დაახლოებით. პირველი შემთხვევა უახლესი ისტორიის პერიოდში, როდესაც საქართველოს მაღალმთიან რეგიონებში ეს მთის კანონის შედეგია, მხოლოდ და მხოლოდ შეჩერდა დაცარიელებული სოფლების რაოდენობა და პირიქით შედეგი გვაქვს. უკუ მიგრაციის ტენდენცია დაწყებული მაღალმთიან რეგიონებში, რაც არის ძალიან კარგი. რა თქმა უნდა, მთის პრობლემას ჩვენ 5 წელიწადში ვერ მოვაგვარებთ, გამორიცხული ეს ძალიან დიდი პრობლემაა ქვეყნისთვის, მაგრამ დინამიკა პოზიტიური სახეზეა. წლების მიხედვით ეს იმ ადამიანების რიცხოვნობაა, რომლებიც გადიოდნენ ქვეყნიდან და ერთი წლის განმავლობაში უკან არ დაბრუნებულან. მიგრაციული სალდო 2002-2012 წლებში მინუს 270.717 ადამიანია. ანუ ამდენი ადამიანი გავიდა, ვიდრე ქვეყანაში უკან დაბრუნდა. რა ხდება 2012 წლის შემდეგ? 9 წლის განმავლობაში სამშობლოში სულ ჯამში 77.621 ადამიანი არ დაბრუნდა. მე მაქვს შემთხვევები, როდესაც პირადად მე ძალიან ბევრი მიკავშირდება უცხოეთიდან და ცდილობენ მაღალმთიან რეგიონებში ბიზნესის დაწყების. ძალიან ბევრმა ჩვენმა ემიგრანტმა, რომელიც უცხოეთში ცხოვრობდა, დაბრუნდა საქართველოში და დაიწყო მცირე, საშუალო თუ დიდი ბიზნესი. ძალიან ბევრი მაგალითი არის ამისი. ანუ აქედან გამომდინარე დინამიკა, რა თქმა უნდა, მინუს ბალანსში ვართ ჯერ კიდევ, მიგრაციული სალდო მინუსია, მაგრამ 4-ჯერ შემცირებულია. ჩემი კონკრეტულად ევროპიდან დაბრუნების ერთ-ერთი მიზანი და მთავარი მიზეზი ის იყო, რომ აქაური ახალგაზრდებისთვის მეჩვენებინა თუ რამდენად შესაძლებელია, რომ ცარიელ ხელებით ადამიანმა აწყო და აშენო ის, რასაც ახლა უყურებს აქ ადამიანი, ხო? არასოდეს არ ყოფილა, ძალიან ძიმე პერიოდები გვაქვს გავლილი, ძიმე პერიოდებში თქვი ცხოვრია. მაგრამ ერთადერთი ყოველთვის რაც მქონია ნასწავლი ვთქვა ევროპიდან, ხო, და ჩამოტანილი აქ. ოც გამოდგომია ის, რომ შრომა, მოთმინება, დაკმაყოფილება იმით თუ რაც არის და რაც შეიძლება ბევრი შრომა. თუ ადამიანმა არ იშრომა, ხო? თუ ადამიანმა არ იწვალა, თუ ადამიანმა გზები არ მონახა და თუ ადამიანს არ ექნება თავისი
იდეები და თავის წარმოსახვა, თავის თავში, რომ აი რა შეიძლება გააკეთოს, როგორ შეიძლება მიუდგეს თვითონ საქმეს. არასოდეს არავის არაფერი არ შეიძლება, არც ჩვენ და არც ჩვენ ქვეყანას. ესე ვიქნებით ყოველთვის გადაბრალება, გადმობრალებაზე, იმან იმას დააბრალა, იმან ამას დააბრალა და ესე. უცხოეთიდან სამშობლოში დაბრუნდა და გადაწყვიტა საკუთარი ცოდნა და გამოცდილება სოფლის მეურნეობისთვის მიეძღვნა. შეექმნა რაღაც ახალი, მიდგომოდა საქმეს არა ისე როგორც ყველა. ბიოდინამიური ფერმის მთავარი არსი მეურნეობაში პოპულარული შხამქიმიკატების გამოყენების გამორიცხვა და მავნებლებთან ბუნებრივი მეთოდებით ბრძოლა. Ну да, ну и фикрепс имас, но ай мере 20000 მქონდეს, მე 100000 მქონდეს. მე კიდე ეცია, ай у სახელმწიფოა და სახელმწიფოში უნდა გეხმაო, სახელმწიფოში დაგეხმარება შეიძლება სიმშვიდე იყოს ქვეყანაში, ხო? სიმშვიდე კი არის განსხვავებული შემი თავი და მე დიდი საქმე აკეთე. საქმე შენ თუ არ გააკეთე, ვერავინ შენ საქმეს ვერავინ გააკეთე. ვერ გაგიკეთებს ვერავინ და ეხა რა, კი ბატონო, ვიძახოთ, ის გადადექი, შენ მოდი, შენ გადადექი, მე სოფლის მეურნეობის მხარდაჭერის და განვითარებისთვის სახელმწიფო პროგრამები მუშაობს. საქართველო არათუ აკმაყოფილებს საკუთარ სასოფლო სასურსათო მოთხოვნას, სულ უფრო იზრდება მისი ექსპორტი. ქვეყნის მეწარმეობის მხარდასაჭერად მუშაობს პროექტები, აწარმოეს საქართველოში. ინოვაციებისა და ტექნოლოგიური განვითარების სააგენტო გასცემს გრანტებს. Და ბოლოს, ამ 20 წლის განმავლობაში პირველად 2020 წელს დაფიქსირდა დადებითი მიგრაციული სალდო. ქვეყანაში 15732 მეტი კაცი დაბრუნდა, ვიდრე გავიდა. სულ მოსმოლოდინი, რომ წლების შემდეგ ჟურნალისტი ელენე ცინცაძე ქართულ კინემატოგრაფიაში თავის სათქმელს იტყვის. ყველა ისტორია, ყველა პერსონაჟი, რომელსაც ყოველ კვირას ელენე გაცნობთ, არის ტრეილერი ჯერ არ გადაღებული ფილმის. დღევანდელი რეპორტაჟით სცენარია ფილმისთვის ფესვები 2. ოღონდ ამბავი მეორე მსოფლიო ომის დროს უგზო-უკვლოდ დაკარგულ ქართველზეა. ნახატივით პეიზაჟები, თებზე შეფენილი პატარა სოფელი, შორის შორს, მწვანეში ჩაფლული სახლები და სოფლის გზაზე ერთი კაცი. მენათრება, ილემი, მენათრება, საქართველო. ამ ადგილს მაშინ დიდი ხანი ეძინა. თურმე აქედან მოდიოდა და არც კი იცოდა, ვერც წარმოედგინა, რომ ფესვები შეიძლება გვიან, მაგრამ ერთ დღეს ასე ხმამაღლა და ნათლად დაუძახებდნენ. ეს ფიქრობ, ეს სოფელი ძალიან ლამაზია. ო, მთებია, ადამიანები, აქ მიხვას ძალიან. მერე ძოლჭიშკარს აღებს. ყველაფერი ისეთია, როგორც ერთ დროს მამის დახატულ ნახატზე. აქ მამა დაიბადა. მამამ დამიხატა სოფლის ეზო, ხეები, სახლი, ხეხილი, მთები და პატარა მდინარე. როცა პირველად აქ მოვედი, ეგრევე ვიცანი ეს ადგილი იმ ნახატიდან. თუ კარგად დააკვირდება ამ სარკეში საკუთარ გამოსახულებასთან ერთად, კიდევ უფრო ბევრს, ფესვებს და დიდ ისტორიას დაინახავს, რომელიც აქ, სოფელ ილემში იწყება და აქვე, ამ სოფელში აგრძელებს გზას. მოყოლა უჭირს. მაგრამ მაინც უნდა მოყვეს. მაშინ 1942 წელი იყო და თურმე თაბუკაშვილების ოჯახიდან, რომლებსაც 5 შვილი ყავდათ ერთ-ერთი, 19 წლის სევერიანი მეორე მსოფლიო ომში წასულა. და ამცივი, კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე სისხლისმღვრელი ომის დასრულების შემდეგ სოფელში ცნობა მოსულა. იქ დაიბადა უმზოი. ჩამოვიდა მისი ამხანაგი ერთ-ერთი აბავშიძე, რომელმაც თქვა, მე სევერიანს ჩემი ხელით დავასაფლავე. გვეგონა ყველას გარდაცვლილი. ბებიაჩემს მაგალითად, სულ ტიროდა ხოლმე, გამოიტანდა მაგის ტანსაცმელს, დააწყობდა და ტიროდა. ის უგზო-უკვლოდ დაკარგულა. ოჯახს გამოუტირებია. 30 წელი მის სახელზე საკურთხი მზადდებოდა. და არავინ იცოდა, რომ სიტყვა გარდაცვალების უკან იყო თავის გადარჩენისთვის ხანგრძლივი ბრძოლა და იმედი, რომ ერთ დღეს საქართველოში კვლავ დაბრუნდებოდა.
ეს სევერიან თაბუკაშვილის, ანუ გერმანულად რომ ვთქვათ, ვილი თაბუკაშის ისტორიაა. Мама ჩემი პარაშუტისტი იყო. Სამხედრო ოპერაციაზე უკრაინაში გაგზავნეს. Წითელი არმია ცდილობდა მდინარე დნეპრზე გადასვლას. Გერმანელებმა მალევე შეამჩნიეს, რომ პარაშუტით დესანტი ეშვებოდა. Უმეტესობა ჰაერშივე მოკლეს. ცოტა მიაღწია მიწას, თუმცა ტყვედ ჩავარდნენ. Мама მიცოდა რა იყო სტალინიზმი და შემდეგ უკვე გაიგო რა იყო ფაშიზმი. Фашизма მას სამხედრო ტყვე უწოდა და მერე იყო საკონცენტრაციო ბანაკები. Მუშაობა და ფეხით გასავლელი დიდი გზა. უკრაინიდან პოლონეთისკენ შემდეგ იტალიაში და ერთ-ერთი შეტაკების დროს როცა მისი ხუთი მეგობარი დაიღუპა სევერიანი დაიჭრა. 20-მდე ოპერაცია და დუმილში გატარებული დღეები. Мере იყო გზა ბავარიისკენ და ომის დასრულების შემდეგ მიხვდა. Არ უნდა გაემხილა რომ ქართველი იყო. საბჭოთა კავშირი ტყვედყოფნას არც მას და არც მის ოჯახს აპატიებდა. Საკუთარ წარმომავლობის შესახებ არაფერს ამბობდა. Ასე გადარჩა. Როცა ომი დასრულდა ის თავისუფალი იყო. Ორი ჩემოდნით დატოვა ბანაკი, როგორც თავისუფალმა კაცმა და ვისბადენში ერთ პატარა ოთახში დასახლდა, სადაც დედა ჩემი გაიცნო. Მათ ერთმანეთი შეუყვარდათ და 70 წელი გაატარეს ერთად. Мере михо сахлში შედის, ძველ, цариел ოთახში გიტარას პოულობს და იწყებს დაკვრას. Ეს მისი იმპროვიზაცია, რომელსაც მოგონებები ჰქვია. Მოგონებებში იხსენებს მამას და დედას, რომელთაც სამი შვილი შეეძინათ. ჩემი სახელი მიხო, my brother Andrew and my sister Ute. იხსენებს პატარა სახლს ვისბადენის მახლობლად. ეზოს და ბოსტანს, რომელსაც мама უვლიდა. იხსენებს როგორი ჩაკეტილი, სევდიანი იყო мама და იმასაც როგორი იყვნენ არსაიდან. დაარიცოდნენ მათი წარმომავლობა. 30 წლის ასაკში ვიპოვე იდენტობა. მანამდე არც გერმანელი ვიყავი, არც ქართველი და არც ევროპელი. მანამდე мама არაფერს ყვებოდა. დიდი დრო დაჭირდა რომ საუბარი დაეწყო და რომ დაიწყო, შემდეგ უკვე ვეღარ ჩერდებოდა. გვიყვებოდა როგორი იყო ცხოვრება საქართველოში, აღწერდა სოფელ ილემს, როგორი წურებოდა ღვინო ყველა ოჯახში, გვიყვებოდა მის ძმაზე და დებზე. ამ ისტორიის მოყოლას წლები დასჭირდა. ბედნიერი ვარ რომ ასეთი мама მყავდა. Greatman, დიდებული კაცი. ხოდა როცა გაიგეს რომ ქართველები იყვნენ ზუსტად იმ ქვეყანაში წამოვიდნენ რომელსაც საქართველო ერქვა. მაშინ 1986 წელი და ისევ საბჭოთა კავშირი იყო. ადვილი სულაც არ იყო დიდი გზა გაიარეს და სოფელი ილემი იპოვეს. ასე გაიგო წლების შემდეგ ამ სოფელმა და ოჯახმა რომ სევერიანი ცოცხალი იყო. აუცილებლად უნდა გვენახა ის ადგილი სადაც мама დაიბადა და გაგვერკვია ვინ იყო ცოცხალი ჩვენი ოჯახიდან. ვეძებდით თაბუკაშვილების ოჯახს და ვიპოვეთ კიდეც. დამტრეული რუსულით ოჯახის უფროს გავესაუბრე, რომელიც შემდეგ мама ჩემის ძმა აღმოჩნდა. როცა ვუთხარი რომ სევერიანის შვილი ვიყავი, მან შემომხედა და არ დაიჯერა. ვუთხარი ფრონტიდან მამას მიერ სახლში გამოგზავნილი ფოტოს შესახებ, სადაც ასეთი წარწერა იყო: დაუბრუნდები სამშობლოში მაშინ, როცა სტალინი წავა. ამის შემდეგ დაიჯერეს რომ მე და ჩემი ძმა მართლაც სევერიან თაბუკაშვილის შვილები ვიყავით. წარმოიდგინეთ, რა მოხდებოდა მაშინ სოფელ ილემში. თურმე დაუჯერებელი ამბავი იყო. პირველად ვიგრძენი, რომ დიდი ოჯახის ნაწილი ვიყავი. ეს ახალი გრძნობა იყო. мама ჩემი ვერასდროს დაბრუნდა საქართველოში, მაგრამ მისმა უფროსმა დამინახულა ის გერმანიაში. აეროპორტში იცნო მამიდან мама. დაიწყო ქართულად ლაპარაკი. მამას თითქოს ესმოდა, მაგრამ ვერაფერს პასუხობდა. холод тирода 40 წელი არ ქონდა ქართული სიტყვა ნათქვამი. ორი კვირა არ ეძინა, რაღაცას იღდგენდა მეხსიერებაში და ორი კვირის შემდეგ გამართული სუფთა ქართულით დაიწყო საუბარი. მას შემდეგ აღარც გაჩერებულა. სევერიან თაბუკაშვილის ოცნება საქართველოში დაბრუნებულიყო ვერ ახდა. მაგრამ მიხომ ბევრი წლის მერე გადაწყვიტა რომ საქართველო მისი სახლია და აქ უნდა დაბრუნდეს. ჩემი დიდი ქართული ოჯახი. მამას ვერც კი წარმოედგინა საქართველოზე მშვენიერი ქვეყანა. საქართველოზე ფიქრები არ ასვენებდა, ასეა ჩემთვისაც. და ხანდახან მამის ოცნებები შვილების ცხოვრებაში ხდება. მე ქართველი ვარ და ვგრძნობ რომ სახლში ვარ. მინდა დავრჩე საქართველოში.
აქვე ცხოვრობდა, ხოლოდ ხანდახან წავიდა გერმანიაში ახლობლების მოსანახულებლად. Და რამდენად შორსაც არ უნდა იყო, რამდენი დროც არ უნდა იყოს გასული, სადაც არ უნდა გატაროს ცხოვრება, ხშირად მაინც ასე ხდება. Დაბრუნება ფესვებთან, შენს ქვეყანასთან, იდენტობასთან, ისტორიასთან, ან უბრალოდ დაბრუნება საქართველოსთან. Ასეთი იყო დღევანდელი დღე, მომავალ კვირას 8 საათზე ისევ ხვდებით ერთმანეთს, დღეს საღამოს კი უკვე იმედის ეთერში გიმასპინძლებთ ნოე, ოდნა მოგვიანებით გიორგი ფუტკარაძე, მაგდანი კაშვილი. Მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.